დილა მშვიდობის ყველას, მოგესალმებით. 16 ივლისის დადგა. ეს დღე განსაკუთრებით ფეხბურთის გულშემატკივრებს ნაკლებად ახარებს. გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან საინტერესო ჩემპიონატი გუშინ დასრულდა. მე მინდა რომ ბოლო ერთი თვის გამორჩეული სანახაობის, ანუ მსოფლიო ჩემპიონატის ფინანსებს გადავხედოთ. ჩვენი გადაცემის პროფილიდან გამომდინარე, დარწმუნებული ვარ, რომ სპორტული ნარატივით ძალიან ბევრი სხვა ტელეკომპანია და ნებავთ სატელევიზიო რედაქციები თვისებრივად სხვანაირად გაშლიან. ჩვენ საქმიანებმა გადავწყვეტეთ, რომ შევხედოთ ამ სრულიად გამორჩეულ სპორტულ დღესასწაულს სწორედ BMG-ს და Forbes-ის თვალით და ვეცდები, როგორც გითხარით, სრულიად სხვაგვარად დაგანახოთ იმ რეალობით, რაც გამოხატულია, რა გითხრათ ახლა, კონკრეტულ ანაზღაურებებში, პრიზებში, ნებავთ ინვესტიციებში. მაშ ასე მსოფლიო ჩემპიონმა, საფრანგეთმა, რომელმაც სრულიად დამსახურებულად მიიღო და გახდა ამ ტიტულის მფლობელი, 38 მილიონი დოლარიც მიიღო. ამ ჩემპიონატის ასევე გამორჩეულმა სიმპათია გუნდმა ხორვატიის ნაკრებმა ვერცხლის მედლებთან ერთად დუბროვნიკში ახლობით 28 მილიონი დოლარი წაიღეს. აი, რაც შეეხება მესამე ადგილზე გასულ ასევე ერთ-ერთ გამორჩეულ ბელგიის ნაკრებს, მისი მონაგარი ჩემპიონატზე არც თუ ურიგოა 25 მილიონის ფარგლებშია. მეოთხე ადგილზე გასული ინგლისის ნაკრები 22 მილიონ დოლარს დაჯერდება. მეოთხედ ფინალისტებმა 16 მილიონი დოლარი მიიღეს, მერვედ ფინალისტებმა 12. ნებისმიერი ქვეყნის გუნდი, რომელიც გავიდა მსოფლიო ჩემპიონატზე, უკვე 1,5 მილიონ დოლარის მფლობელი იყო. ხოლო ქვეჯგუფიდან გასვლის შემთხვევაში FIFA მათ და ნებისმიერ გასულ გუნდს უკვე უმატებდა 8 მილიონ დოლარს. დიახ, ასეა, ფეხბურთში ძალიან დიდი ფული ტრიალებს და იმაზე დიდი, ვიდრე წარმოგიდგენიათ, უბრალოდ ვეცდები სრულად შეგიქმნათ შესაბამისი წარმოდგენა დღეს დილიდან. FIFA-ს რეკორდული მონაგარი აქვს რუსეთში გამართული მსოფლიო ჩემპიონატიდან და მან 6 მილიარდ 100 მილიონი დოლარი შეადგინა და ეს იმ ფონზე, რომ ძირითადი ხარჯები მუნდიალის ჩატარებაზე რუსეთის ორგკომიტეტმა აიღო თავის თავზე, რამაც ჯამში 14 მილიარდ დოლარამდე შეადგინა. იმედია, ახლა მაინც გასაგებია, რატომ გაიმარჯვა რუსეთმა როგორც მსოფლიოს წლევანდელმა მასპინძელმა. სხვათა შორის ადრეც გითხარით და ახლაც გეტყვით, რომ ეს არის ობიექტური გარემოება, რომ მე პირადად ვერც ერთი კრიტიკული სტატია ან სატელევიზიო სიუჟეტი ვერ აღმოაჩინე ამ ჩემპიონატთან დაკავშირებით ყველაზე ჩასაფრებული ჟურნალისტებისგანაც კი, საერთაშორისო მედიას გულისხმობ. აი, FIFA-ს საფინანსო სამსახურის უფროსი ტომას პეიერი კი პირდაპირ იუწყება, რომ რეკორდული 6 მილიარდ 100 მილიონი დაახლოებით 10%-ამდე, უფრო ზუსტად 8%-ით მინიმუმ აჭარბებს დაგეგმილ შემოსავლებს და ეს იმ ფონზე, რომ ჯამში FIFA-მ 2014 წლის მუნდიალიდან სუფთა 4 მილიარდ 800 მილიონი მიიღო ბრაზილიაში. FIFA-ს შემოსავლები მზარდია და იგივე 2010 წელს თუ გადავინაცვლეთ აფრიკის ცენტრალურ რესპუბლიკაში ჩატარებულ მსოფლიო ჩემპიონატიდან FIFA-მ სულ რაღაც 3 მილიარდ 600 მილიონი დოლარი მიიღო. როგორ იღებს FIFA ამ მილიარდებს და რა წყაროებიდან? ძირითადი შემოსავლების 82% მოდის თამაშების ტრანსლირების გაყიდვიდან მიღებულ შემოსავლებზე, რომელიც თავის მხრივ შემდეგნაირად იშლება. მარკეტინგული გაყიდვებიდან შემოსავლების დაახლოებით 29% მოდის და ტრანსლირებიდან სატელევიზიო, ინტერნეტ ბიუჯეტ ჯამში 53% არის საერთო შემოსავლებისა. დანარჩენი ფული FIFA-სთვის მოაქვს სხვადასხვა ლიცენზირებული უფლებების, ბილეთების, სპეციალური VIP პაკეტების გაყიდვიდან, შესაბამისად 7, 8 და 3% აგერ როგორც გრაფიკაზეა აღნიშნული. ასეა მეგობრებო, ჯერ კიდევ 1904 წელს დაარსებული ფეხბურთის საერთაშორისო ფედერაცია დღეს მსოფლიოს უმსხვილეს და უმდიდრეს კომერციულ სტრუქტურას წარმოადგენს მილიარდიანი ბრუნვებით. მისი წევრები არიან 211 სხვადასხვა ქვეყნების ეროვნული საფეხბურთო ფედერაციები. ისე მინდა გითხრათ, რომ FIFA-ს გაცილებით მეტი წევრი ყავს, თუნდაც იგივე ვიდრე გაეროს. და მას აქვს ექსკლუზიური უფლებები ჩაატაროს საერთაშორისო შეჯიბრებები ფეხბურთში, მათ შორის ქალთა ახალგაზრდული პლაჟის კიბერფეხბურთშიც კი. სულ ერთობლიობაში FIFA 16 საერთაშორისო ტურნირის ორგანიზატორია და მათ შორის უმსხვილესი სწორედ მამაკაცთა შორის მსოფლიო ჩემპიონატი გახლავთ ფეხბურთში. სხვა შორის
New York Times-ში ამოვიკითხე FIFA-ს რეკორდული შემოსავლები წელს რამდენიმე წარმატებულ კონტრაქტს უკავშირდება და ამაში ლომისრული ჩინურ კომპანიებზე მოდის ჯერ კიდევ 2016 წელს FIFA-ს გლობალური პარტნიორი იყო Vanda Group-ი, რომელიც აქტიურობს დეველოპმენტის, ლოჯისტიკის და რიტეილის მიმართულებით და ეს კონტრაქტი ძალაში 2030 წლამდეა. სპეციალური სტატუსით ფეხბურთში ჩემპიონატის პარტნიორი ასევე გახდნენ კომპანიები Hisense, ეს ელექტრომოწყობილობის უმსხვილესი წარმომადგენელია, Mengniu, რძის პროდუქტების წარმოებელი ჩინეთიდან და დიახ, Vivo. მობილური სმარტ ტელეფონების მწარმოებელი. მათთან კონტრაქტები დაიდო 2017-ში და WADA მათ გაზდით მსოფლიო ჩემპიონატის დასრულებისთანავე. ხო, არის კიდევ ერთი დეტალი, რომელიც ასევე აღნიშნვის ღირსია და საყურადღებო არც ერთმა დასავლურმა კომპანიამ, ანუ ახალმა კომპანიამ არ გააფორმა FIFA-სთან სპონსორობაზე კონტრაქტი მას შემდეგ, რაც 2018-ის მუნდიალის მასპინძლად რუსეთის ფედერაცია შეარჩიეს. არც ერთი კომპანია არ დასავლეთ ევროპიდან და ცხადია, არც ჩრდილოეთ ამერიკიდან, დიახ, დღევანდელი სპონსორები დასავლეთის უმსხვილესი კორპორაციები, Coca-Cola, Adidas-ი, Visa, McDonald's-ი, მრავალწლიანი და გრძელვადიანი მათ კონტრაქტები აქვთ FIFA-სთან, თორემ ეხა ახალს მან რეალურად ვერავის ნახავდით. ასე რომ დაახლოებით შეგიძლია წარმოიდგინოთ, რომ არა ჩინური კომპანიების აქტიურობა ეს შემოსავლები ასევე გაცილებით მცირე და ნაკლები იქნებოდა. იცით თუ არა ამბავი, რომ სწორედ აი ამ კომპანიების მონელებულია FIFA-ს ყოფილი პრეზიდენტი ზედ ბლატერი. ასეა. ყველა სპონსორმა შეკრა პირი, ოღონდ არაფერი შესაკრავი არ ჰქონდათ და მოითხოვა ბლატერის გადადგომა იმ კორუფციული სკანდალის შემდეგ 2015-ში ხდებოდა და ეს ამბები იმავე წელს ბლატერი არათუ გადადგა. მას ააგრძელა ნებისმიერი აქტივობა საფეხბურთო ინდუსტრიაში შემდეგი 8 წლის განმავლობაში. აი ასეთი გავლენა აქვს FIFA-ზე ბიზნესს და აი ამ სოფლიო მასშტაბის კორპორაციებს. სული შემოსავლები ჰქონდა წელს FIFA-ს ლიცენზიებიდან და გაყიდვებიდან და გამორჩეული კონტრაქტია ერთ-ერთ კომპანიასთან, EY Sport-თან, რომელიც სწორედ კიბერთამაშების ინდუსტრიაში ერთ-ერთი მთავარი მოთამაშეა. ამ ლიცენზიებიდან შემოსავლები FIFA-ს 50 მილიონიდან 160 მილიონამდე გაეზარდა. Forbes-ი ცოტა სხვანაირად ითვლის, რა დახარჯა რუსეთმა და რუსეთმა დახარჯა დაახლოებით 13 მილიარდ 200 მილიონი, რასაც რუსეთის მთავრობა წლიური 1%-ის ეკონომიკური ზრდის მატებით ხდება და აპროგნოზებს 2014 წლის მუნდიალის მასპინძელმა ბრაზილიამ კი მსოფლიო ჩემპიონატის ჩატარების შემდეგ თავისი მთლიანი შიდა პროდუქტი დაახლოებით 9%-ით, უბრალოდ 55 მიასედით გაზარდა. Სხვაშორის ჩვენ ჩავხედეთ სხვადასხვა შეფასებებს და Moody's-ის ანალიტიკოსები არ ელიან განსაკუთრებულ ეკონომიკურ ზრდას რუსეთში მისი ეკონომიკის მასშტაბებიდან გამომდინარე, მიუხედავად მრავალ მილიარდიანი ინვესტიციებისა ინფრასტრუქტურაში, ამან ჯამში საერთო ინვესტიციების მხოლოდ 1% შეადგინა 2013-დან 17-ის ჩათვლით და შესაბამისად Moody's-ის უფროსი ვიცე-პრეზიდენტი და ანალიტიკოსი კრისტინ ლინდოუ მიიჩნევს, რომ ერთთვიანი მსოფლიო ჩემპიონატის ეკონომიკური სტიმულები ფერმთავდება რუსეთის ეკონომიკის მასშტაბების ფონზე, რომელსაც Moody's-ი ერთ-ერთ უმსხვილეს ეკონომიკას 1.3 მილიარდად აფასებს. იმის ფონზე, რომ კომპანიები, რომლებიც გავლენას ახდენენ FIFA-ს ხელმძღვანელის ყოფნა არ ყოფნაზე, მინდა გადავხედოთ ერთ იმ ტიტანებს, ვინც ფლობენ ამ კომპანიებს, რომლებიც ფაქტიურად მსოფლიოსთვის ამ დღესასწაულის ჩატარებას უზრუნველყოფენ სპონსორობის და სხვა პარტნიორობის ფარგლებში. დღეს ცოტა განსხვავებული რაკურსით, მაგრამ კვლავ სასიამოვნო და საინტერესო ამერიკულმა Forbes-მა ქველმოქმედთა სია გამოაქვეყნა, ცხადია შესაბამისი თანხებით და მოდი გადავხედოთ. ყველაზე მსხვილი ამერიკელი ქველმოქმედი ბიზნესმენების სია ქვეყნდება და გამოცემამ 2016 წელს ქველმოქმედებაზე გაცემული თანხები უკვე საბოლოო სიზუსტით დათვალა. სიის სათავეში უორენ ბაფეტია კვლავ. მან ერთ წელიწადში ქველმოქმედებაზე 2 მილიარდ 800 მილიონი დოლარი დახარჯა. უხეშად საქართველოს ბიუჯეტის ნახევარზეა საუბარი.
მეორე ადგილზე ბილ და მელინდა გეიცები არიან. გეიცმა ცხოვრების მანძილზე საკუთარი კომპანიის Microsoft-ის ღირებულების 5% ძალიანად ქველმოქმედებას მოახმარა. აი 2016 წელს კი ქველმოქმედმა წყვილმა 2 მილიარდ 100 მილიონი დოლარი გასცა. მესამე ადგილზე უკვე მაიკლ ბლუმბერგია, ბიზნესმენმა და პოლიტიკოსმა წელიწადში ქველმოქმედებაზე 600 მილიონ დოლარზე მეტი დახარჯა. მეოთხე პოზიციას ჯორჯ სოროსი იკავებს, მან წლიურად ქველმოქმედებაზე 531 მილიონი დოლარი დახარჯა. ხუთეულის მილიარდერი ჩაკ ფინი ასრულებს, მან ერთ წელიწადში ქველმოქმედებაზე 482 მილიონი დოლარი. ხოლო ჯამში კი ცხოვრების განმავლობაში ქველმოქმედებაზე 6 მილიარდ დოლარზე მეტი აქვს დახარჯული. მეექვსე ადგილზე ვოლტონების ოჯახია 454 მილიონით, ამიტანი მომივიდა. მეშვიდე ადგილს კი უკვე პოლ ალენი იკავებს, იგი Microsoft-ის თანადამფუძნებელია. და ერთ წელიწადში ქველმოქმედებაზე 351 მილიონი დოლარი დახარჯა. მერვე ადგილს იკავებენ ჯეიმს და მერილინ სიმონსები, მეცხრე ადგილზე გორდონ და ბეტი მურები არიან და მათ წლებია საქველმოქმედო ფონდი აქვს და წელიწადში 289 მილიონ დოლარზე მეტი დახარჯეს. ათეულს ასრულებენ ჯონ და ლაურა არნოლდები. დიახ, მათმა ფონდმა ერთ წელიწადში ქველმოქმედებისთვის 277 მილიონი დოლარი დახარჯეს. ქართულ Forbes-ს უნდა გადმოვინაცვლოთ ახლა. საქველმოქმედო მიზნებით არ გამომდის, მაგრამ მარიამ ადამია გვერდდება ოფიციალური დეკრეტის დაწყებამდე, არ ვიცი, რამდენიმე წუთით, საათით თუ ამბებით ადრე, მარიამ დილამშვიდობის შემოგვიფასო. Forbes ბენკერის კიდევ ერთ და ამჯერად ბანკების მენეჯერებზე მომზადებულ რეიტინგზე ვიცი რომ შეაჩერე შენი ყურადღება და მაინტერესებს რა დეტალები აღმოაჩინე. გიორგი, ამბობენ მენეჯერების პროფესია ძალიან გავს ჭადრაკის თამაშს, სადაც თუ სწორად არ გადაადგილდა ყველა ფიგურა თამაშს ვერ მოიგებ. ამ გამონათქვამს საქართველოს ორი საბანკო ჯგუფის ისტორიასა და წარმატებას თუ კი დაუკავშირებს, ნათელი ხდება თუ რატომ მუღირთ მათ აქციონერებს ტოპ მენეჯერების დასაქირავებლად მილიონების გადახდა. Forbes ბენკერის ფოკუსში ამჯერად BGO ჯგუფის გენერალური დირექტორი ირაკლი გილაური და TPC ბანკი ჯგუფის გენერალური დირექტორი ვახტანგ ბუცხრიკიძე, ანუ საქართველოს ყველაზე მაღალანაზღაურებადი მენეჯერები მოხვდნენ, რომელთა წლიურმა ჯამურმა ანაზღაურებამ 2017 წელს 9 მილიონ დოლარს გადააჭარბა. ამ თანხიდან საკმაოდ დიდი წილი არა ფიქსირებულ ხელფასზე, არამედ ბონუსზე მოდის, რაც აჩვენებს თუ როგორ აფასებენ აქციონერები გილაურისა და ბუცხრიკიძის ცვლებს ჭადრაკის დაფაზე. ხო, თუ ცალსაკე განვიხილავთ ორივე მენეჯერის შემოსავლებს, ვიტყვი რომ მაგალითად ირაკლი გილაურის მილიონებში კონვერტირებულ მიღწევებად, იგივე BGO ჯგუფის 2017 წლის რეკორდები შეგვიძლია ჩავთვალოთ, როდესაც უმსხვილესი საბანკო საინვესტიციო ჯგუფის წლიურმა შემოსავალმა მილიარდს გადააჭარბა, თორშები მილიარდ 100 შეადგინა და მოგებად შესაბამისად რეკორდული იყო და ჯამში ლარში გამოხატული შეიძლება ვწდები 464 მილიონ ლარამდე შეადგინა. გათანხმებით და შედეგად მიღწეული შედეგების შესაბამისად გაიზარდა ასევე ბატონი გილაურის შემოსავალიც და მან 5 მილიონ 96,823 ამერიკულ დოლარს მიაღწია. თუმცა არანაკლებ წარმატებული იყო გასული წელი TPC ბანკის ჯგუფისთვისაც, რადგან ბანკ რესპუბლიკის შერწყმის დასრულებით TPC ნომერ პირველი ბანკი გახდა საქართველოში 12,96 მილიარდი ლარის აქტივებითა და 379,2 ლარის ძირითადი წმინდა მოგებით. ეს მიღწევები TPC-ის CEO-ს ხელფასის 35%-იან ზრდაში გარდაისახა და შედეგად ვახტანგ ბუცხრიკიძის წლიურმა შემოსავალმა შარშან 4 მილიონ 84,000 დოლარი შეადგინა. ასევე უნდა აღვნიშნო, რომ საანგარიშო პერიოდში ირაკლი გილაურის ანაზღაურებაში გადავადებული აქციების წილი 85% იყო, ვახტანგ ბუცხრიკიძის შემთხვევაში კი ეს მაჩვენებელი 88%. ხო, აი რაც შეეხება მილიონერ წელს როგორც ჩანს, სურათი რადიკალურად შეცვლილი იქნება და ამას დარწმუნებული ვარ, Forbes-იც გამოეხმაურებოდა და დაადასტურებდა ერთგვარად თავის რეიტინგებში. თავის რეიტინგებში ცხადია, გეთახვები. მაგალითად 2018 წელს საბანკო სფეროს ყველაზე მაღალანაზღაურებადი მმართველის რეიტინგში ირაკლი გილაურს კახა კიგნაველიძე ჩაანაცვლებს. BGO უკვე ორ დამოუკიდებელ კომპანიად ოპერირებს. შეგახსენებთ, რომ ესენია საქართველოს ბანკის ჯგუფი, რომელსაც სათავეში კიგნაველიძე ჩაუდგა და საქართველოს კაპიტალი, რომელმაც ჯგუფის საინვესტიციო ბიზნესი გააერთიანა და ირაკლი გილაურის თაოსნობით ახალი სიმაღლების დასაპყრობად ემზადება. შესაბამისად, სურათში უკვე ცვლილება.
განსხვავება ისიც რომ თუ კი ქვეყანაში 2017 წელი 16 ბანკით 2018 კი უკვე 15 კომერციული ბანკით დაიხურება, რადგან ბაზრიდან გასვლის პროცესში აზერბაიჯანის ბანკი საქართველოს. ხოლო რაც შეეხება საერთო რეიტინგს, გასულ წელს ბანკების 34.6 მილიარდ ლარიან აქტივებს 75 მენეჯერი მართავდა, რომელთა ანაზღაურება სარფიანადად შეგვიძლია ჩავთვალოთ. თუმცა ყველაზე მაღალ ანაზღაურებად მართველებად გარდა TBC ჯგუფისა და საქართველოს ბანკისა ასევე სახელდებიან ლიბერთის, VTB ბანკის, ბაზის ბანკის, ტერა ბანკის, პაშა ბანკის, ხალიქ ბანკის, კრედოს, ფინკა ბანკის, აზერბაიჯანის საერთაშორისო ბანკის, იშ ბანკის, საქართველოს, ქართულ ბანკის, პროკრედიტ ბანკის, Silk Road ბანკისა და ზირაათ ბანკის ტოპ მენეჯერების შესაბამისი ანაზღაურებებით. მადლობა მარიამს, ვიდრე კიდევ ერთი რობაქიძე შემოვერთება BMG-ს გუნდს. პოლიტიკაში ახალ გამოჩენილ სახეებს და გზავნილებს მინდა მიუხედოთ, მანამდე კი ყველას ქართველი ბანკირების ფინანსური მადლი გადმოგხსნოდეთ. სულით და გულით ზეზეურად ორშაბათ დილიდან გისურვებთ ამას. საქართველოს ორ საპარლამენტო ქალაქში კი აქტიური და თითქმის 36 საათიანი შრომის გარჯის და კაცმარიცის კიდევ რის შედეგად საქართველოს დროებითი მთავრობა გადავარდა და ყავს ახალი შემცირებული 10 სამინისტროიან, 1 სახელმწიფო მინისტრიანი მდგრადი ინკლუზიურ ეკონომიკურ ზრდაზე. თუ მოკლედ ჯერჯერობით ბოლომდე ვერ გავიგე, მაგრამ 56 გვერდამდე შეთხელებული მთავრობის პროგრამა 2018-20 წლებში თავისუფლება, სწრაფი განვითარება და კეთილდღეობა, სადაც კონკრეტული ვალდებულებებიდან არც არაფერი წერია და ვერც ვერასდროს ვერაფერს მოკითხავ. ეს არ არის გეგმა, სადაც წერია კონკრეტიკა და დაწერილია ვალდებულებები ან ვადები. ეს არის მეტწილად დეკლარირებული ნება, სხვადასხვა სფეროში და სექტორში გამოხატული ვექტორები, რომელთა შედარებით დეტალური ჩამოშლის, მე ვაპატიებ, ჩაშლილ და დეტალურ ვერსიებს წარმოგიდგენენ ახლად არჩეული მინისტრები და დიდი ვარაუდით ეს უფრო სექტემბრისკენ მოხდება. ეთყობა მანამდე დასვენება სჭირდებათ, ხუმრობით. თუმცა ძალაში რჩება სიტყვა ინკლუზიური ეკონომიკა და მისი განვითარება. და მაინც რა არის ეს სიტყვა ინკლუზიური, რომელსაც ასე არ ვიცი, ატირაჟირებენ პოლიტიკოსები ნებისმიერი და ყველა ბანაკიდან, პოლიტიკური უმცირესობიდან თუ იმავე, ანუ პოლიტიკური უმრავლესობიდან. ყველაზე მარტივად ინკლუზიური ნიშნავს, როცა ბედნიერი არის ყველა. ხო, ყველაზე მარტივი და გლეხური, ანუ სწრაფი და გემრიელი ახსნა გახლავთ ეს. ცოტა მეტად თუ ჩავუღრმავდებით, ინკლუზიური ზრდა გულისხმობს ეკონომიკურ განვითარებას, რომელსაც სარგებელი ფართო საზოგადოებისთვის მოაქვს და ამის საწინააღმდეგოდ ექსკლუზიურ ეკონომიკურ ზრდას სარგებელი მოაქვს საზოგადოების მხოლოდ ვიწრო ჯგუფში შემავალი ცალკეული ინდივიდებისთვის. სხვაგვარად რომ ვთქვათ, ეკონომიკური ზრდა ინკლუზიურია, თუ კი ეკონომიკურ განვითარებას თან ახლავს სიღარიბის შემცირება. აი განსხვავებულია ინკლუზიური ზრდის მიღწევის გზები. განვითარებასთან ერთად უთანასწორობის შესამცირებლად შეიძლება გამოყენებულ იქნას სხვადასხვა ტიპის პოლიტიკა, იგივე არ ვიცი, ახლა განათლება ჯანმრთელობის ან მიწის ან კაპიტალის ბაზის ახლებური გადანაწილება, აქტივებიდან ამონაგებებზე იღება ეს ხელფას თუ რენტას ზემოქმედება და ბოლოს ყველაზე გავრცელებულია იგივე რედისტრიბუციის პოლიტიკა, რომელიც გულისხმობს მოკრებილი გადასახადებით ღარიბთა საარსებო მინიმუმის უზრუნველყოფას. მე არ მივეკუთვნები ეკონომისტთა რიცხვს, რომელიც დეკლარირებულ ან სადღეგრძელოების დონეზე რითაც სავსეა მთავრობის ძველი თუ ახალი პროგრამა ბრმად ემხრობა ეკონომიკის ინკლუზიურობას, რომელიც თავის აზრში ბევრ სუბიექტივიზმს და კაპიტალიზმისთვის მიუღებელ დეტალებს შეიცავს. პრობლემა მაინც იმაშია, რომ ინკლუზიური ეკონომიკური ზრდა ჩემი აზრით ბიზნესისთვის უნდა ნიშნავდეს, რომ ბიზნესის კეთების გარემო უნდა იყოს მაქსიმალურად მარტივი, რაც შეიქმნას მეტი სამუშაო ადგილი, რაც ეკონომიკური ზრდის შედეგებს ფართო მასებზე გადაანაწილებს. იმისთვის, რომ ეკონომიკური ზრდის შედეგებით მეტმა ხალხმა ისარგებლოს, მთავრობა შეუძლია აქცენტი გააკეთოს თანაბარი შესაძლებლობების იგივე პრინციპზე, თუნდაც განათლების და დასაქმების კუთხით, ან ჯეროვნად და სამართლიანად აამოქმედოს თავისი დისკრეციული უფლება, წყობრის სასამართლო, სამართალდამცავი, ანტიმონოპოლიური და იგივე შეწყიდვების სისტემა. თვითონ ინკლუზიური ზრდის იდეაში, რომ ყველა მოქალაქეს გააჩნდეს ღირსეული ცხოვრების პირობები, საკამათო არაფერია, თუმცა უსასრულო კამათი შეიძლება თუ რამდენად შესაძლებელია ამ იდეის
პრაქტიკაში განხორციელება. ამისთვის მეტი კომუნიკაცია დაგჭირდება მთავრობის ახალშექმნილ გუნდთან და იმედია აცილებით მეტს გავიგებთ მათგან, ვიდრე სრულიად ურთიერთგამომრიცხავი ან გნებავთ მხოლოდ რეგლამენტისთვის გათვალისწინებული გზავნილები და კითხვა-პასუხები გახდათ პარასკევის შაბათ-კვირის მანძილზე. ბოლო დღეების საპარლამენტო დღეებმა მე კიდევ ერთხელ გამიღრმავა ეჭვი, რომ საზოგადოებას ნაკლებად აღელვებს და კარგად უწყია, რომ ამ ყველაფრის ბოლო მაინც UNICEF-ია. და მორიგად დაელოდებიან გაეროს ბავშვთა ფონდის მორიგ უმოწყალო დასკვნას საქართველოს ეკონომიკის მდგომარეობაზე, რომლის განვითარებისთვის სპეციალური ჯადოსნური ჯოხი სწრაფი განვითარებისთვის ჯერ არ გამოუგონიათ. და გვინდა თუ არა ამ ყველაფერს მაინც დასჭირდება დრო. მინიმუმ 2019 წლის UNICEF-ის განახლებულ დასკვნამდე 1 ივნისამდე, რომელიც ტრადიციულად 2019 წლის მაისის ბოლო ან შემდეგი ივნისი იქნება. მისი დეტალური, პუნქტობრივი, მუხლობრივი და აბზაც-აბზაც განხილვა შედგა სწორედ და შედგება გაისადაც როსტომ მეფის სასახლეში, ასე რომ წოდეთ და გეშინოდეთ. ასეა მეგობრებო, ტყუილად კი არ ვღიღინებ UNICEF-თან დაკავშირებით, რომ ყოველდღიურად ზეზეურად რომ მომავალი თქვენ გეკუთვნით საქართველოს პატარებს და მოდი ახლა ვნახოთ დღევანდელი საქმიანი დილის ანონსი კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი და მომარიფოს. 16 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ ნიკა ანჯაფარიძე, ვლადო პაპავა, მიხეილ ხიდურელი, ელენე ჩომახიძის სტუმარი ქეთი ქვარცხავა, თათია ჩაფიჩაძე მასპინძლობს ნინო თანდილაშვილს. დილა საქმიანია TV პირველზე. შაბათ საღამოს ყველა ფორმალობების დაცვით მინისტრთა კაბინეტს საკანონმდებლო ორგანომ 101 ხმით 12-ის წინააღმდეგ რიგარეშე სესიაზე ნდობა გამოუცხადა. თავისუფლება, სწრაფი განვითარება, კეთილდღეობა პრემიერ-მინისტრ მამუკა ბახტაძის მიერ წარმოდგენილ მცირე მთავრობის კონცეფციას მოიცავს. განახლებულ მთავრობაში, როგორც მოგახსენეთ, 10 სამინისტრო და 1 სახელმწიფო მინისტრის აპარატია. მინისტრთა კაბინეტში 3 ახალი წევრია. ეხლა ვიხილავთ მათ. სამივე ფოტო ჩვენია. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი გიორგი კობულია, ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანი და განათლების, მეცნიერებისა და კულტურის სპორტის მინისტრი მიხეილ ბატიაშვილი. რაც შეეხება დანარჩენ უწყებებს, მათი ხელმძღვანელების სია უცვლელია. პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძეა, საგარეო საქმეთა მინისტრი დავით ზალკალიანი, შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია გახლავთ, ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი დავით სერგეენკო, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი, რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი მაია ცკიტიშვილი, თავდაცვის მინისტრი ლევან იზორია, იუსტიციის მინისტრი თეატრო ლუკიანი და შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი ქეთევან ციხელაშვილია. მიუხედავად იმისა, რომ ამ თემაზე რამდენიმე ახსნა განმარტება დასჭირდა, ფაქტია, რომ ეკონომიკის ახალი მინისტრი გიორგი კობულია საქმის კურსია საკითხის სენსიტიურობასთან დაკავშირებით და ხელმეორედ და მე მგონი ხელმეოთხედ აკეთებს განცხადებას ანაკლიის სპორტის მნიშვნელობაზე, რაზეც მას არაერთხელ მოუწია აქცენტირება პარასკევი შაბათის მძიმე ზაფხულის დღეებში. ეს იყო ლაპარაკი, რომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ამ გეოგრაფიული პოტენციალის რეალიზება, ესე ვთქვათ, ლოგისტიკური ჰაბის ჩამოყალიბების სახით. ეს ამ ლოგისტიკური ჰაბის ჩამოყალიბება ჯერჯერობით სრულფასოვნად არ ხდება. ამიტომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ ჩვენ უნდა გავიაზროთ კიდევ ერთხელ საქართველოს სატრანსპორტო კორიდორის განვითარების სტრატეგია და ამ სტრატეგიის განუყოფელი ნაწილი, რა თქმა უნდა, იქნება ანაკლიის სპორტიც. ეს იყო რაც მიგულისხმება და ეს რასაც გაკეთებასაც ვაპირებთ. თემას მამუკა ბახტაძე შეეხო, თუმცა რამდენად რეალურია დაპირისპირება მის სეხნია მამუკა ხაზარაძეს და ქართული ოცნების პარტიის თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილის შორის, ცხადია ამაზე არ უსაუბრია. საქართველოს სასიცოცხლოდ სჭირდება ხმაწყლოვანი პორტი, უფრო მეტიც პერსპექტივაში მე ვფიქრობ, რომ სწორედ ანაკლიის და ფოთის კლასტერმა უნდა უზრუნველყოს ის, რასაც ქვია საქართველოს მხრიდან ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების პოტენციალის რეალიზაცია. ვინაიდან ეს არის საკმაოდ ვიწრო ყელი დღეს
ჩვენ სავაჭრო ურთიერთობებში და შესაბამისად ამას აქვს საერთაშორისო მნიშვნელობა ჩვენი ქვეყნისთვის არა მარტო ეკონომიკურად, არამედ მე ვიტყოდი გეოპოლიტიკურად. მინდა გითხრათ, რომ ბევრიდან განსხვავებით ძალიან კონკრეტული გულწრფელი და დამაჯერებელიც იყო მაია ცკიტიშვილი, ინფრასტრუქტურის მინისტრი, რომელმაც კიდევ ერთ მოარულ ჭორზე ისაუბრა, რაც მისდამი დაქვემდებარებულ სამინისტროში არსებულ კორუფციას შეეხებოდა. მაია ცკიტიშვილმა ფაქტიურად დაადასტურა წინამორბედთან დაკავშირებული და ალბათ გუნთანაც და შეიძლება უფრო ძველ შემადგენლობასთან გარკვეული კითხვები, რომელიც შესაძლოა საგამოძიებო სტრუქტურებსაც ჰქონდეთ. თქმა უნდა ვადასტურებ, რომ გუშინაც უთხარი, რომ რა თქმა უნდა გარკვეულ გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით შესაძლოა მქონდეს კითხვები, მაგალითისთვის მოგიყვანთ სამტრედია გრიგოლეთის გზას, ჯერ სახელმწიფოს მატერიალური ზიანი არ აქვს მიყენებული ამ კონკრეტული შედეგები, ამ კონკრეტული კონტრაქტით, თუმცა თუ მსგავსი იქნება, რა თქმა უნდა, მე როგორც გუშინაც ვთქვი, კანონის შესაბამისად ვალდებული ვიქნები გადავცე ეს საკითხი შემდგომი შესწავლის მიზნით. ამ ეტაპზე მე ვარ ორიენტირებული პრევენციაზე, მსგავსი კორუფციული რისკების, ჩემი საქმე არის პრევენცია, გამოძიება არის საგამოძიებო ორგანოების საქმე. ხო, მოკლედ ამაზე, ინფრასტრუქტურაზე, მშენებლობაზე და ბევრ სხვა დეტალზე კიდევ ძალიან ბევრს ვისაუბრებთ, თუმცა ისიც ფაქტია, რომ განსაკუთრებით დედაქალაქში გეომეტრიული თუ არა, არითმეტიკული პროგრესიით იზრდება უკვე ბიზნესმენების რიცხვიც და რაოდენობაც, რომლებიც დიდ უკმაყოფილებას გამოთქვავენ სხვადასხვა ნებართების გაცემასთან და ზოგადად ურთიერთობასთან დაკავშირებით. დედაქალაქის არქიტექტურულ თუ სხვა სამსახურებთან მიმართებაში. ამაზე კიდევ მოგვიანებით, თუმცა ფაქტია, რომ გართულებულია სხვადასხვა მშენებლობების და ნებართვების გაცემაც, ეს შესაძლოა აისახოს მტკივნეულად ქვეყნის და ცხადია დედაქალაქის ეკონომიკაზეც. მე მგონი უკვე დროა რომ დავაგვიანე კიდევ რო ანა ლაპიაშვილი შემოგვერდეს, ანა დილამშვიდობის. დილამშვიდობის გიორგი, ხოთაშორის თემაზე, რომელზეც ახლა შენ საუბრობდი, ნინი ლონგურაშვილმა იმუშავა ერთი კონკრეტული მაგალითის და ერთი კონკრეტული ბიზნესის პრეტენზიებთან დაკავშირებით. ცოტა ხანში ნახავთ ამ სიუჟეტს და მოვისმენთ რა არგუმენტებია, რა პრობლემებია და ზოგადად რა ხდება ამ ნაწილში თბილისში ბიზნესებისათვის და არა მხოლოდ პრინციპში ამ მიმართულებით. მერიდან სიახლეები არც ბიზნეს ამბებში გვაკლია დღეს და მოდი გადავხედოთ ამ უქმებზე დაგროვილ სიახლეებს. რა შემოგთავაზეთ და რას წაიკითხავდით BMG-ის მკითხველები. მოკლედ, თბილისის მერია სამშენებლო ნორმების გამკაცრებას კიდევ ერთხელ აანონსებს და სიახლეები კახაკალაძემ გაგვაცნო. საქართველოს ლეგალურად კი 85,451 ემიგრანტი ჰყავს, ასეთია დათვლის შედეგი, რომელიც IDF-მა გამოაქვეყნა. აღსრულების ეროვნულ ბიუროში კი მხარეებს შორის მორიგებისა და განაწილებისათვის მაჩვენებელმა 6423 ერთეული შეადგინა. ამ სიახლეებზე ვისაუბრებთ სულ რამდენიმე წამში ბიზნეს სიახლეებში, თუმცა იქამდე კიდევ ერთი ახალი ამბავი, რომელიც პროფკავშირების მიერ არის გავრცელებული და BMG-ის ინფორმაციით დადასტურებულია ეს ინფორმაცია. საქმე ეხება ტყიბულში მომხდარ კიდევ ერთ უბედურ შემთხვევას, საწარმო შემთხვევა დაფიქსირდა ზუსტად იმ ადგილას, სადაც რამდენიმე თვის წინ გარდაცვლილები ყავდნენ უბედური შემთხვევის შედეგად. ამ დროისათვისაც, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, არიან გარდაცვლილები, დამწრობის შედეგად კი 4 ადამიანი საავადმყოფოშია გადაყვანილი. ამ ამბავს, რა თქმა უნდა, BMG აუცილებლად მოეკითხავს და დაზუსტებულ ინფორმაციას სულ რამდენიმე წუთში ჩვენი ვებგვერდის დახმარებით BM.GR გაეცნობით. რაც შეეხება ბიზნეს სიახლეების სხვა ამბებს, 2018 წლის იანვარ-ივნისში საქართველოში საქონლით საგარეო სავაჭრო ბრუნვამ, რა თქმა უნდა, არადეკლარირებული ვაჭრობის გარეშე 5 მილიარდ 985 მილიონ 900 ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელზე 24.5%-ით მეტია. აქედან ექსპორტი მილიარდ 900 ამერიკული დოლარი იყო, ანუ 28.8%-ით მეტი, ხოლო იმპორტი 4 მილიარდ 392 მილიონი ამერიკული დოლარი, ეს 23%-ით მეტია. უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა კი 2018 წლის იანვარ-ივნისში 2 მილიარდ 798 მილიონი დოლარი შეადგინა და საგარეო სავაჭრო ბრუნვის 47%-ამდეა ეს მოცულობა.
თბილისის მერია სამშენებლო ნორმების გამკაცრებას კიდევ ერთხელ აანონსებს, რომლითაც მშენებლობებისაგან გამოწვეულ და გრუნტის მტვერზე რეგულაციების დაწესებას გეგმავენ. ცვლილებების თანახმად მშენებლობის პროცესის დამტვერვისაგან დამცავი საშუალებების გამოყენება და სამშენებლო მასალის სველი მეთოდით დამუშავება უკვე სავალდებულო იქნება. ცვლილებების შევადა გამკაცრდება სამშენებლო მასალის ტრანსპორტირების და განთავსების წესებიც. აუცილებლად უნდა გავამკაცროთ რეგულაციები მოქმედ კანონმდებლობაში, რომელიც ეხება კონკრეტულად მშენებლობის პროცესში დამტვერისგან დამცავი საშუალებების გამოყენებასა და სამშენებლო მასალის სველი მეთოდით დამუშავებას. ალბათ არაერთი შემთხვევა გვინახავს, როდესაც ხდება ქვის დამუშავება და იმ მიმდებარე ტერიტორიაზე არეალში შეუძლებელია გაიარო ისეთი დამტვერიანება ხდება. საქართველოს ლეგალურად 85,451 ემიგრანტი ხავს. დათლაბის ინფორმაციით ემიგრანტებს შორის 40 წლამდე ასაკში მამაკაცები ჭარბობენ, ხოლო 40 წლიდან ზევით ქალების რაოდენობა უფრო მეტია. ემიგრანტებს შორის საშუალო ასაკის ეკონომიკურად აქტიური მოსახლეობა ჭარბია. შრომისუნარიანი ასაკის ემიგრანტების რაოდენობა კი რამდენჯერმე აღემატება 20 წლამდე და 60 წელს გადაცილებულთა რაოდენობას. ყველაზე დიდ რიცხვს შეადგენენ 20-24 წლის პირები, 20-29 წლის პირთა რაოდენობა არის 12,216 და 30-დან 34 წლამდე მოქალაქეთა რაოდენობა, რომლებიც ემიგრაციაში არიან, არის 10,475. საქართველოს თხილის გადამამუშავებელთა და ექსპორტიორთა ასოციაციის ინფორმაციით, ამ წელს 2017-თან შედარებით თხილის პლანტაციებში უკეთესი მოსავალი იქნება, როგორც ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარე ალექსანდრე მოწერელია BMG-თან ამბობს. ღონისძიებები, რაც ფაროსანას პოპულაციის შესამცირებლად ხელისუფლებამ გაატარა, პროდუქტიული, ამიტომ ფაროსანას აქტივობა დაბალ დონეზეა. ის ასევე ამბობს, რომ ფაროსანას აქტივობა მცირეა 5-7%-ის ფარგლებში. ახლა კი გადამწყვეტი ივლისის თვე იქნება, რადგან ფაროსანა გამრავლების მეორე ციკლს სწორედ ამ დროს იწყებს. რაც შეეხება თხილის პლანტაციების დაზიანების სხვა ფაქტორებს, მოწერელიას განმარტებით, ამ მხრივ მთავარი პრობლემა კვლავ ბაღების მოუვლელობა და კლიმატური პირობებიდან გამომდინარე გავრცელებული სოკოვანი დაავადებებია. 2018 წლის იანვრიდან ივნისის ჩათვლით აღსრულების ეროვნულ ბიუროში მხარეებს შორის მორიგების და განწილვადობის მაჩვენებელმა 6433 ერთეული შეადგინა. მონაცემები თავად აღსრულების ეროვნულმა ბიურომ გამოაქვეყნა და ის 6 თვის მონაცემს მოიცავს. საანგარიშო პერიოდში უკანონო მფლობელობიდან ქონების გამოთხოვის საქმეებიდან მორიგები დასრულდა 191 შემთხვევა. მათი ინფორმაციით იძულებით გამოსახლება არ განხორციელებულა და ამავე პერიოდში მორიგების შედეგად გამოცხადებული აუქციონი შეწყდა 223 შემთხვევაში და შესაბამისად ქონების რეალიზაცია არ მომხდარა. 2018 წლის იანვრიდან ივნისის ჩათვლით სახელმწიფო ბაჟის ადმინისტრაციული და სისხლის სამართლის საქმეებიდან დაკავშირებული ჯარიმების განაწილება გაუკეთდა 4453 მოქალაქეს. ბიზნესი ახალების შემდეგ უკვე სავალუტო მიმოხილვის დრო არის და ამასაც გიორგი გაგვაცნობს. ვაჭრობის შედეგად, ანუ პარასკევ დღეს დამოყოლებული ცხადია დღეის ჩათვლით. დოლარი ლარისყვილი 2 ლარსა და 44 თეთრზეა, ევროს ფასი 2 ლარი და 84 თეთრია, ლირა 50 თეთრად შეგიძლიათ შეიძინოთ და ფუნტ სტერლინგის ღირებულებამ კი 3 ლარი და 21 თეთრი შეადგინა. ეროვნულ ვალუტაზე ტურიზმის გავლენები სხვათა შორის საერთაშორისო რეიტინგული სააგენტო Moody's-ის აღნიშვნის ღირსიც გახდა. გარდა ამისა, საკრედიტო სააგენტომ ბანკებზე საქართველოში ტურიზმის ზრდის პოზიტიურ გავლენებზეც გააკეთა განაცხადი. გავლენიანი სააგენტო 9 ივლისის ანგარიშში სხვადასხვა დეტალებს მიმოიხილავს და აღნიშნავს, რომ 6 თვეში საქართველოში საერთაშორისო ტურისტების ვიზიტები 23% არის გაზრდილი, რაც თავის მხრივ ბანკებს ეხმარება სესხის ხარისხის და ახალი ბიზნესის შესაძლებლობების მხრივ, რადგან ეს ეხმარება ეკონომიკას ზრდაში, აძლიერებს სესხებლების გადახდის უნარიანობას და ახალისებს დასაქმებას.
დამატებით მეტი უცხოური ვალუტის შემოდინება კი ცხადია ეხმარება ადგილობრივი ვალუტის ლარის გაცვლით კურსს და ზომიერს ხდის ვალუტით გამოწვეულ ნებისმიერ საკრედიტო რისკს ბანკის სასესხო პორტფელში. მუდისი აქვე აღნიშნავს, რომ ბანკებში 90 დღეზე მეტად ვადაგადაცილებული სესხების მოცულობა თითქმის 2.5%-ით არის შემცირებული 2017 წლის მარტში არსებული 3.7-დან. ანგარიში აღნიშნულია, რომ ოფიციალური სტატისტიკით 2018 წლის პირველ კვარტალში ტურიზმის წილმა მთლიან შიდა პროდუქტში 6.8% შეადგინა, თუმცა მსოფლიო მოგზაურობისა და ტურიზმის საბჭოს ვარაუდით, ტურიზმის ჯამური ეკონომიკური კონტრიბუცია არაპირდაპირი ეფექტების გათვალისწინებით, რაც სასტუმროს კვებას და დასუფთავების სერვისებს მოიცავს, 31% იყო 2017 წელს მთლიანი შიდა პროდუქტის. ჩვენ არ ველით, რომ ტურიზმის ზრდა პოზიტიურად აისახება მცესხებლების ფულის ნაკადებზე, სტუმართმოყვარეობის და მასთან დაკავშირებულ სექტორებში, რაც თავის მხრივ ბანკების აქტივების ხარისხს უწყობს ხელს. ქართული საბანკო სისტემის მიერ სასტუმროების და რესტორნების პირდაპირმა პრეფერენციამ 2018 წლის მდგომარეობით კორპორატიული სესხების დაახლოებით 8% შეადგინა. თუმცა იმავდროულად ორგანიზაციას ჯერა, რომ ტურიზმის სექტორი გარდა ბანკების სესხების ეფექტებისა დაკავშირებულია სხვა სექტორებთანაც, როგორც არის ტრანსპორტი, იგივე ვაჭრობა, რაც ჯამში ძალიან მნიშვნელოვანია ეკონომიკისთვის. აი ამას აღნიშნავს მუდისი. ჩვენ კი არ ვეშვებით საქართველოს საფონდო ბირჟას. ღმერთმა არ მოგვაშვებინოს ყურადღებას არ მოვაკლებთ აღარასდროს სიახლეებს აქედან და ყოველ კვირეულ მიმოხილვას. კვლავ ლევან თაღიაშვილი წარმოგვიდგენს. ლევან, დილონშვიდობის, გისმენთ ყურადღებით. ამ კვირას ტრადიცია არ დარღვეულა და სავაჭრო სესიების დროს მთავარი და შეიძლება თქოს ერთადერთი მონაწილეები კვლავ ბანკები იყვნენ. ლიბერთიმ და საქართველოს ბანკმა ერთად 28,000-ზე მეტი აქცია გაყიდა, თუმცა თითოეული მათგანის ღირებულებიდან გამომდინარე ჯამური თანხა მხოლოდ 1,871 ლარს შეადგენდა. არასაბიჯო გარიგებებში მონაწილე კომპანია კი პირველად მოხვდა ჩვენს მიმოხილვაში, მიუხედავად იმისა, რომ პირველი აქციის გამოშვების თარიღი 2000 წელი იყო. სააქციო საზოგადოება ანძა 94-მა სულ 293,000-ზე მეტი აქცია გაყიდა და საკმაოდ სოლიდური თანხაც მოიზიდა 976,880 ლარის ოდენობით. უნდა აღინიშნოს, რომ ბოლო რამდენიმე კვირაა უკვე თითო ასეთი გარიგება იდება საფონდო ბირჟაზე, რაც ცხადია დადებითი მოვლენაა, უბრალოდ როგორც წესი გარიგებების რაოდენობა ყოველთვის მცირეა. იმედი ვიქონიოთ, რომ ასეთი ფაქტები გაცილებით უფრო ხშირად მოხდება და სტაბილურ სახეს მიიღებს. კი ბატონო, ლევან, რაიმე სტრუქტურული ან სხვა სახის ცვლილება ხომ არ არის კომპანიებში? რის შესახებაც ჩვენმა საქმიანმა მაყურებელმა ორშაბათს დილიდან უნდა იცოდეს. კი ბატონო, არის ასეთი სიახლე. სააქციო საზოგადოება ნიკორას გენერალური დირექტორის ირაკლი ბოქულიშვილის გადაწყვეტილებით კომპანიის საწესდებო კაპიტალში ცვლილება განხორციელდა და ის $3,450,000 შემცირდა. ნიკორამ 65 ცალი სახაზინო პრივილეგირებული აქცია გამოისყიდა და გააუქმა. გარდა ამისა, სააქციო საზოგადოება სამკერვალო კომპანია იმერი 27 ივლისს ჩაატარებს აქციონერთა საერთო კრებას, სადაც მოხდება აქტუალური თემების განხილვა, სხვადასხვა ანგარიშის დამტკიცება და ასე შემდეგ. დასასრულისკენ გეტყვით, რომ ბირჟის ინდექს შუაკვირაში მცირე ვარდნა ჰქონდა, თუმცა მან მალევე მოახერხა პოზიციების დაბრუნება და ამჟამად ის 171 პუნქტს შეადგენს. ბირჟის კაპიტალიზაციის მონაცემი ჯერჯერობით არ განახლებულა და ისევ ძველი რიცხვებით გვიწევს მსჯელობა. საბაზრო კაპიტალიზაცია 2,440 მილიონი ლარი რჩება. ლევან, მადლობა, დარწმუნებული ვარ, ნიკორას თემაზე, იმიტომ რომ იმერის თემა მიმდინარეა და ეგ ნამდვილად არ გამოგრჩება, ისევე როგორც ნიკორაზე. დეტალურ ჩასვლას მოითხოვ კომპანიის ტოპ მენეჯმენტისგან. მადლობა ლევან თაღიაშვილს. ეხლა კი კიდევ ერთი პროგნოზი. ლევანის პრეზენტაცია ნამდვილად არ იყო პროგნოზი, ამ შემთხვევაში საუბარია ამინდის პროგნოზზე, რომელსაც ანალაპიაშვილი წარმოგიდგენთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. საქმიანი დღე გველდება დღეს თითქმის მთელი საქართველოს მასშტაბით. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი გრილი და ნოტიო ჰაერის მასების გავრცელებით. პროგრამუშვებით წვიმა ელჭექით არის მოსალოდნელი და შესაძლოა იყოს სეტყვაც და ძლიერი ქარიც. მოსალოდნელია პროგრამუშვებით ღრუბლიანობის მომატებაც უმეტეს რაიონში იწვიმებს ელჭექის ფონზე. აღმოსავლეთ საქართველოში კი სწორედ სეტყვა ნავარაუდევი იქროლებს დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარიც. სოხუმში იწვიმებს და 26 გრადუსი იქნება
ბათუმშიც ნალექიანი დღე არის და 27 გრადუსი დაფიქსირდება. ქობულეთში უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე და 26 გრადუსი ამოსალოდნელი. ფოთში ხანმოკლედ წვიმა ელჭექით იქნება და 27 გრადუსი. ქუთაისში 28 გრადუსი დაფიქსირდება. ზუგდიდში 26, ოზურგეთში 28, ონში 23, გორში 28, ცხინვალში 27 და მარნეულში 31. რუსთავში ციწვიმებს და 30 გრადუსი იქნება, ახალციხეშიც 30 გრადუსს ვარაუდობენ, ბორჯომში 26, ბაკურიანში 20, ახალქალაქში 22 და სტეფანწმინდაში 17 გრადუსი ამოსალოდნელი. თელავში 30 გრადუსამდე გათბება ჰარი და თბილისს რაც შეეხება, მცირე წვიმა ნავარაუდები, ელჭექით იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა დღეს მხოლოდ 30 გრადუსია. მადლობა ანა, მოდი გავიდეთ ახლა ხანმოკლე რეკლამაზე, მანამდე კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, რა თემების გავუშვით დღევანდელ საქმიან დილაში, ჩვენ კი სულ რამდენიმე წუთში ვაგრძელებთ საქმიან დილას. 16 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ ნიკა ანჯაფარიძე, ლადო პაპავა, მიხეილ ხიდურელი, ელენე ჩომახიძის სტუმარი ქეთი ქვარცხავა, თათია ჩაფიჩაძე მასპინძლობს ნინო თანდილაშვილს. დილა საქმიანია TV პირველზე. მუნდისის ანგარიშიც მოხდა და ჩვენს ბევრჯერ გვისაუბრია, რომ ტურიზმის ზრდის ფონზე ძალიან პოპულარულია, მათ შორის Airbnb-ით სახლების გაქირევა. არა მხოლოდ სასტუმროები იღებენ გარკვეულ, თქვათ, მოგებებს, ან ხშირად მასპინძლობენ სტუმრებს. ბევრმა საგანგებოდ ამისთვის კონკრეტული რესურსიც დახარჯა და ძალიან ბევრისთვის ინვესტიცია საკმაოდ წარმატებულიც აღმოჩნდა. სხვების ისტორიები მარტივად აღქმადია, თუმცა არც ისე მარტივია ამ ყველაფრის დეტალებში განხილვა. გაქირეობის მენეჯმენტი დღეისთვის მით უფრო თუ საქმე ყოველდღიურ გაქირეობას ეხება. საკმაოდ ბევრ დროსა და დეტალს უკავშირდება ეს ყველაფერი. ვიხოსტი არის საქართველოში პირველი კომპანია, რომელიც მეპატრონეებს სწორედ Airbnb-ის მენეჯმენტში ეხმარება, ანუ ტურისტებზე ბინის ყოველდღიურ გაქირავებაში. ნიკა ანჯაფარიძეს ვიხოსტის თანადამხმარებელს მასპინძლობთ საქმიან დილაში. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბევრი ისტორია მოგვისმენია, დარწმუნებული ვარ ჩვენს და მაყურებლებსაც, როგორ წარმატებულად მოხდა გარკვეული ინვესტირება იმაში, რომ ტურისტებისათვის ძველ თბილისურ უბნებში გაქირავდეს ბინები. მათ შორის ბევრი ისტორია არის, როდესაც Airbnb-ისთან დაკავშირებით გარკვეული პრობლემები იქნება და აცდენები არის თარიღებზე და ასე შემდეგ. აქამდე არ არსებობდა კომპანია, რომელიც გარკვეულ დახმარებას ან კონსულტაციებს გაუწევდა და მინახავს კიდეც ადამიანები, როცა ერთმანეთს უზიარებენ უბრალოდ გამოცდილებას, ისე რომ თავადაც თქვათ კარგად შეიძლება ვერ ერკვეოდნენ. რატომ გადაწყვეტ თქვენ გაგაკეთებინათ მსგავსი კომპანია და როგორც ვიცი, ბაზარზე პირველია და ჯერჯერობით ერთადერთი, რომელიც მსგავს დახმარებას უწევს. ანუ ამ ყველაფრის გათვალისწინებით უკვე ვატყობდით, რომ მოთხოვნა იყო ამ Airbnb-ის, ძალიან დიდი იყო ტურისტების რაოდენობა და ჩემი პარტნიორი სწავლობდა ლონდონში, იქიდან დაგვეწყდა და იდეა, რომ არსებობდა ესეთი კომპანიები ევროპაში და ბრიტანეთში, ვინც ამ მენეჯმენტს აკეთებდა ამ Airbnb-ზე გაქირავებას და ასე ვთქვათ. შესაბამისად, ეს იყო სტარტაპ საქართველოს დაგვაფინანსა ეს ჩვენი პროექტი და შევიტანეთ და ძალიან პოპულარული გავხდით ძალიან მოკლე დროში რა, იმიტომ რომ უკვე 50 ბინაზე მეც მართავთ. სერაში მდგომარეობს თქვენი მოდელი, მართვის მოდელი ბინებს ვიღეთ სულ მართვაში, ანუ თქვა ბინა ვინმეს თუ აქვს ტურისტულ ცენტრალურ ნაწილში, სადაც ამ Airbnb-ზეა მოთხოვნა, ვიღებთ ბინას ფოტოს გადაღებიდან, ლისტინგების გაკეთებიდან, კომუნიკაცია, ფასების ოპტიმიზაცია, ძალიან ბევრი პატარა დეტალია, რაც Airbnb-ის გაქირავებასთან არის დაკავშირებული და დაკავებულ ადამიანს უჭირს ამ ყველაფრის პარალელურად გაკეთება. No, ყველაფერს ჩვენ უზრუნველყოფთ. და ბევრი დეტალი, რომელიც შესაძლოა საწყის ეტაპზე არც ცნობილი არ იყოს ადამიანებისთვის, მათ შორის არის გარკვეული სტატუსების მიღება და ასე შემდეგ. ბევრი კრიტერიუმის გათვალისწინება უხდებათ Airbnb-ით ბინების გამქირავებლებს. რა შეიძლება, თქვათ, იყოს რჩევის სახით მიცემდნენ თქვენ რა ყველაზე ხშირად რა პრობლემებს აწყდებოდით გარშემო არსებული, თქვათ, ანუ რჩევის ეს ჩვენც რა პრობლემასაც წავაწყდა, ეხლა რასაც უყურებთ, თქვათ, ხალხს ვისაც უდევს 6000 ბინაზე მეტი დევს Airbnb-ზე და ძალიან ბევრი უშვებს ერთი და იგივე შეცდომას. ანუ ამ თვითონ საიტს ისე არის მოწყობილი, რომ ძალიან გაწერილია ყველანაირი მის რჩევები და როგორ უნდა გამოიყენოს სწორედ და რაც შეიძლება მეტი უნდა დააკმაყოფილოს ჩვენი კომპანია რასაც აკეთებს, ვიცით საიტს ტირას ითხოვს და ის ცდილობთ რომ შევასრულოთ 100%-ით. ანუ განსხვავებული ესეთი რჩევები გვერდიდან არ აქვს. ნიკა, WeHost-ის პროფილიდან გამომდინარე, მან არ ხვდება ყველა ბინა, რომელიც Airbnb-ზე, რომელიც უამრავია ქართველებიდან უკვე არის, მაგალითად მათ შორის ის ბასიანთან სიახლოვიდან გამომდინარე, რომ კოტირებს
თქვენი პროფილი არის ძირითადად მაინც ალბათ ძველი უბნები, რომელზეც განსაკუთრებული მოთხოვნაა, ხო? და ამას ამ ტრაფიკს ისევ Airbnb-ის კალკულაციიდან გამომდინარე თვლით თუ აი როგორ აფასებთ მიმზიდველობას იმ 19 აქტივისა, რომელიც უკვე თქვენ მართვაშია. ან ჩვენ Airbnb-სთან ერთად booking-ზე ვწვდებთ, ან ეს Airbnb უფრო ცნობილია და ესე ვიყენებთ ხომ. ეს თვითონ ეს საიტები, ხო, როცა დამხილავებელი ნახულობს ქალაქს, თქვა თბილისს, ნიშნავს ამ ქალაქის ცენტრალურ ტურისტულ ადგილებს და იმას ენდობა ტურისტი და სწორედ აქედან გამომდინარეა, რომ მარტო მაგ უბნებში უცდილობთ ბინების აღებას და მარტო მდებარეობა უგუნთ აღარ წვითავს უკვე არაფერს, აი ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება უკვე ინტერიერს ახლა რა, ადრე თქვა კაი სახლი მაგ თავისუფლების მოედანზე, რომ იყო შარშანის სიტყვაზე მოთხოვნადი, ახლა იმ კაი სახლს ჭირდება კარგი ინტერიერი, რის გამოც უკვე ეს ნაწილი დავამატეთ აი Airbnb-ის დიზაინის ვარიანტი, რომ ჩვენ ყავს უკვე ეგეთი სამსახური, ვინც ამ ინტერიერსაც აკეთებს და ამატებს. აი მე რომ ვიყო თქვენი პოტენციური კლიენტი და ჩემი საყვარელი როლია, როცა ვითავსებ ხოლმე, გადავწყვეტე რომ ბინა გავაქირავო, არ მაქვს დრო, დაკავებული ვარ, მუშაობ პარალელურად, რა სერვისის შემოთავაზება შეგიძლია და რას უზრუნველყოფთ, მათ შორის სტუმრების დახვედრაც თუ შედის და გასტუმრება და ასე იმიტომ რომ გასაღების გადაცემა, შემდეგ ჩაბარება ბინის, შემოწმება რამე ხომ არ გაფუჭდა ამასთან დაკავშირებით, ანაზღაურებასთან მიმართებით, თქვათ მოლაპარაკებთ და შემდეგ და თქვენგან მე რას ვიღებ და თქვენ რას იღებთ ჩემგან. პირველ რიგში ვიღებთ ხელშეკრულების გაფორმების შემდეგ ბინა გადმოდის ძალიანად ჩვენ ვიღებთ გასაღებს ამაში შედის მას სტუმრებთან არანაირი კონტაქტი თქვენ აღარ გიწევთ რაღაცა თუ გაფუჭდა და ხელოსანია მისაყვანი ამასაც ჩვენ უზრუნველყოფთ ანუ ძალიანად ელოდებით ყოველი თვის ბოლოს როცა ირიცხება მოდის რეპორტი რა იყო შემოსავალი და გერიცხება თანხა და ამავე დროს მთელი წელი ნახულობთ თქვენი ბინის კალენდარს და ჩვენ სოფტი გვაქვს სადაც ეს ყველაფერი ერთად ინტეგრირდება და ერთი კალენდარში ვხედავთ და ყველა ჩვენ კლიენტს აქვს თავის ბინაზე წვდომა და ნახულობს თქვათ ვინ არის შესული ბინაში რა თანხად და ყველაფერში ვიღებთ 20-25%-ს რა გააჩნია ბინის ფასს. კაი, გავიგე სტარტაპი, გავიგე პოპულარობა, გავიგე წინსვლა, თითქმის 20 აქტივი ცოტა უკვე არ არის პორტფოლიოში. რა ჭირდება WeHost? რამდენი? 50. მომპატივი, იმიტომ რომ ორჯერ. რამდენი ადამიანი ხართ ან რამდენი ადამიანი ხდება დღეს-დღეზე 29 ადამიანი ყავს დასაქმებული. ხო, მაგრამ ეს უკვე იმის საშუალებას გვაძლევს ეს რაოდენობა, რომ აი 100 ბინაზეც იგივე ხალხით მართოთ. კი. რა უნდა გახდეს ის რომ აი 200 იყოს სიტყვაზე ვამბობ ბინას აი იმისოთ რომ ჩემი ინტერესია რომ თქვენი შემდეგი სტუმრობისას WeHost-ზე თქვა რომ პორტფოლიო უკვე არის 200-ს გადასტენილი აი ეს როგორ ხდება რაზეა რა გარემოებებზეა ნიკა დამოკიდებული აი ეს ეხლა ეს 50 ბინაც 30 ბინაზე ვიყავით ისე უკვე მისულიო რეკლამა საერთოდ არ გქონია და Facebook page-იც არ გაგვიკეთებია იმიტომ რომ აი ესე ჩვენით ჯერ ამ ოპერაციულ ნაწილს ხვეწავთ ეხლა ერთი თვეადაც დავიწყეთ და უკვე ძალიან დიდი მოთხოვნაა რა სხვა შეიძლება თქვენი გადაცემის მერე იმედი მაქვს რომ ხო საინტერესო როგორ დაიდეს ალბათ ეს იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ვინც იგებს რას ვაკეთებთ ვინც გამოსტილი ჰოსტი არის და კარგად მართავს ამ Airbnb-ს იმისთვის უფრო გასაგები არის ჩვენი სერვისი და იმას უფრო კიდევ ერთი გზავნილი გავაკეთოთ ის უამრავი იდეაში ათასობით ადამიანი რომელიც Airbnb და სხვა საშუალებებით სარგებლობს რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს რომ მაგალითად იყოს დაინტერესებული რომ WeHost-ს მომართოს და თქვენი სერვისებით ისარგებლოს მას ორი არის მან უბანი თქვათ რაც არის ეს ცენტრალური უბნები და ტურისტული უბნები ჩვენ საიტზეც კარგად გვაქვს ეს ჩამოწერილი და ბინის ინტერიერი ან თუ არ აქვს ბინა უნდა გამოყვეს რაღაც რჩევებზე რომ ეს ინტერიერი მიიღოს ის მდგომარეობაში რომ უკვე ისე კარგად გაიყიდოს Airbnb-ს აი ეს მომავლში შო გაითვალისწინო მოწადინებული რო ხარ მე მგონია რომ ხო ახალი სეზონიდან ნიკასთან და მის პარტნიორებთან ერთად შევძლებთ WeHost-ის ახალი სტატისტიკის გადათვლას, მაი 50 ნამდვილად არ არის ცოტა პორტფოლიოში აქტივი, რომელსაც WeHost-ი უწევს მენეჯმენტს და მადლობა მინდა უთხრა ნიკა ანჯაფარიძეს, რომელიც ჩვენთან ერთად იყო. ერთად დავტესტოთ სექტემბერში ეს შევდავთ. დიდი მადლობა. ნიკა ანჯაფარიძე WeHost-ის თანადამფუძნებელი იყო ჩვენთან ერთად. ჩვენ უბრუნდებით კიდევ ერთ თემას, ვიდრე გავალთ რეკლამაზე, დიახ, შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაადასტურა ის სამწუხარო ფაქტი, რომ მინდელის სახელობის შახტში 4 მეშახტე არის გარდაცვლილი და დაღუპული. უწყების ინფორმაციით გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 240 მუხლის მეორე ნაწილით მიმდინარეობს. ეს კი სამთო, სამშენებლო და სხვა სამუშაოების წარმოების უსაფრთხოების წესების დარღვევას გულისხმობს, რამაც ადამიანის და ამ კონკრეტულ შემთხვევაში კი ადამიანების სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია.
ჩვენ ხელთ არსებული ინფორმაციით არიან დაშავებულები, რომლებიც ამ დროისთვის საავადმყოფოში გადაჰყავთ. ჩვენი გადამღები ჯგუფი Pirveli საინფორმაციო სამსახური უკვე მიეშურება ტყიბულისკენ, დარწმუნებული ვარ, დღესაც მთელი მედიის ყურადღება იქნება მიმართული ტყიბულისკენ, სადაც დადასტურებული ინფორმაციით 4 მეშახტე არის გარდაცვლილი. ჩვენ ვცდილობთ დაკავშირებას ასევე ტყიბულის მერთან, ბატონ მერაბ ჩუბინიძესთან. დავნახოთ როგორ გამოგვივა ეს ამბავი. უახლოეს წუთებში ჩვენ მოგაწვით განახლებულ ინფორმაციას BMG-ს და Pirveli სახელით გარდაცვლილი მეშახტეების ოჯახებს უზიარებთ და თანაგზნობას უცხადებთ. გავიდეთ რეკლამაზე და სულ მალე დაგიბრუნდებით. მთავრობის განახლებული შემადგენლობის გზავნილები საკანონმდებლო ორგანოდან თბილისის მერი გარემოზე ზრუნვის ლოზუნგით ძველი ავტომობილების აკრძალვის და საკანონმდებლო ცვლილების იდეით. პროექტის ღიმილი დაგიბრუნდება პრომოუშენი 170,000 ლარი დაგვიჯდება. პროექტი არ ვიცი, მაგრამ ახლა ეს ინფორმაცია კი ნამდვილად ღიმილს მოგგვირთ. ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში ბავშვი დაიბადა. ბათუმისა და თბილისის საერთაშორისო აეროპორტების ოპერატორი კომპანიის TAV Georgia's ინფორმაციით Ural Airlines-ის მგზავრს, რომელიც ბათუმიდან მოსკოვის მიმართულებით მიფრინავდა, ნაადრევი მშობიარობა გაფრენის დარბაზში დაეწყო. მშობიარობა აეროპორტის მორიგი ექიმმა ტერმინალის სამედიცინო პუნქტში მიიღო. მშობიარობის პროცესში ექიმს TAV Georgia's პერსონალი ეხმარებოდა. ახალშობილი და დედა თავს კარგად გრძნობენ. დიახ, და მიუხედავად იმისა, რომ ტურიზმის რეკორდული შედეგების მიღმა კიდევ ბევრია გასავითარებელი იქნება ეს სამედიცინო, რელიგიური თუ სხვადასხვა სახის ტურიზმები, მე მგონი ისე ვიქაჩებით ტურიზმში, რომ მალე აკუშერული მიმართულებითაც პირდაპირ აეროპორტის ტერმინალებში სერვისებით გავითქვამთ სახელს მსოფლიოში. ბედნიერი და უზრუნველი სიცოცხლე პატარას. ყველას ბედნიერ დღეს გისურვებთ კიდევ ერთხელ. ეხლა კი ანა მაპიაშვილის დრო არის. ანა კიდევ ერთხელ დილა მშვიდობით და ველით შენგან განახლებულ ინფორმაციებს. კიდევ ერთხელ მივესალმებით გიორგი ჩვენს მაყურებელს. მოდი დავიწყოთ პარლამენტში გაკეთებული განცხადებებით, რომელიც დამტკიცებამდე მთავრობის წევრებმა დაგვიანოსეს, მათ შორის იმ ცვლილებებზე, რომელიც მათ მუშაობას ეხება პრემიერის საერთაშორისო რეიტინგებში ქვეყნის პოზიციების გაუმჯობესებისათვის კონკრეტულ ნაბიჯებს აანონსებს. მთავრობის თავმჯდომარემ პარლამენტში განახლებული შემადგენლობით დამტკიცებისას თქვა, რომ მაღალი ეკონომიკური ზრდის უზრუნველსაყოფად მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკა მიმართული იქნება პირდაპირ უცხოური ინვესტიციების, განსაკუთრებით კი მაღალ ტექნოლოგიური FDI-ის მოზიდვაზე, რაც გაზრდის ქვეყნის კონკურენტუნარიანობას გლობალურ ბაზარზე. ბახტაძე ამბობს, რომ მთავრობის ამბიციური მიზანია სუვერენულ საკრედიტო რეიტინგის მიღება, რაც შესაძლებლობას ხდის მსხვილი საერთაშორისო საინვესტიციო ფონდების ინვესტირების განხორციელებას ხელი შეუწყონ ქვეყანაში და უზრუნველყოთ შედარებით ფინანსურ რესურსზე წვდომა, მათ შორის კი განსაკუთრებით კერძო სექტორისათვის. ამისთვის მომზადებულია კონკრეტული ღონისძიებები და საგზაო რუკა, ეს უნდა იყოს ქვეყნის ამოსავალი წერტილი იმისათვის, რომ რეფორმები ორიენტირებული იქნება იმაზე, რომ მივაღწიოთ ამ საინვესტიციო რეიტინგს, ამბობს პრემიერი, ეს თვისობრივად და ხარისხობრივად გაზრდის ქვეყნის კონკურენტუნარიანობას აღნიშნავს ბახტაძე. ის ასევე ამბობს, რომ გარდა ქვეყნის სუვერენული რეიტინგისა, მთავრობის მიზანია საქართველოს მოხვდეს ყველა ძირითადი ავტორიტეტული რეიტინგის ათეულში. ბახტაძის განცხადებით, ინკლუზიური ეკონომიკური ზრდა არის მთავრობის პრიორიტეტი, რაც გულისხმობს მოსახლეობის საყოველთაო ჩართულობას ეკონომიკური განვითარების პროცესში.
და როგორც დაგიანოსეთ, ახლა ტყიბულიდან განახლებულ ამბებს ვთავაზობთ ჩვენს მაყურებელს. სატელეფონო ჩართვით თემურ ჩუბინიძე გვერდდება, რომელიც ტყიბულის მერი გახლავთ. მოგესალმებით ბატონ თემურ, მადლობა იმისთვის, რომ ხართ საქმიანი დილის მაყურებლებისათვის სატელეფონო ხაზზე. თუ შეგიძლიათ რომ დაგვიდასტუროთ ინფორმაცია 4 გარდაცვლილის და 4 დაშავებული შესახებ და რამ გამოიწვია აფეთქება ამასთან დაკავშირებით, თუ არსებობს უკვე პირველადი ინფორმაციები. მოგესალმებით თქვენს მსმენელსა და მაყურებელს. დღეს დილით 5 საათზე ნომერ პირველ საექსპლუატაციობაში პას გარდაცვლილი 4 ადამიანი და 6 დაზიანებული. დაზიანებულები გადაყვანილი არიან კატასტროფის ეროვნულ ცენტრში. ორდო გარდაცვლილების გამოყვანის უზრუნველყოფა მიმდინარეობს სამუშაოები. ამ წუთში შემიძლია გითხრათ მოკლედ, იმიტომ რომ დანარჩენი ჯგუფები შესულიან და ავარიის გამოწვევის მიზეზებს დაადგენენ ალბათ მოგვიანებით. ხომ არ არის რაიმე ინფორმაცია შახტში დარჩენილების შესახებ, ამაზე ხომ არ ფლობთ რამე დამატებით? არაფერი, შახტში დარჩენილები ამ წუთში არავინ არ არიან. დანარჩენებიც დაზიანებულია, როგორც გითხარით. მიმდინარეობს მათი გადაყვანა კატასტროფის ცენტრში, საგანგაშო მათ არაფერი იცის. დანარჩენი როგორც გითხრათ 4 გარდაცვლილი ყავს და მათი ევაკუაცია მიმდინარეობს ახლა ამ წუთში. ზუსტად როდის მოხდა აფეთქება? დილის 5 საათი. აფეთქება მოხდა თუ რა მოხდა არ ვიცი, ქალბატონო არ არის დადგენილი. ბატონ თემურ, მეც უერთები და ვიზიარებ წუხარებას თქვენი ოჯახების არსებული ტრაგედიის გამო. შინაგან საქმეთა სამინისტრომ სისხლის სამართლის საქმეც აღზრდა უკვე აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. მე ჩემი კითხვა შემდეგი არის. მე ვიცი რომ ამ თემასთან დაკავშირებით მუშაობდა მრავალმხრივი კომისია. ანუ როგორ უნდა გაეგრძელებინა ტყიბულის შახტებს ოპერირება მომავალში. მივედით თუ არა რაიმე დონეზე ბატონ თემურ იმ კომისიებზე. თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ როგორც ტყიბულის მერი? კომისიის მუშაობა ჯერ კიდევ მიმდინარეობს და განსახილველად ალბათ უმაღლეს ინსტანციებში დაიდება თემა როგორ გააგრძელოს ოპერირება შახტმა. მე ვიცი რომ კომპანია მზად იყო რომ უარი ეთქვა აღნიშნულ შახტებზე და მისი კონსერვაცია მომხდარიყო. ვერ გეწვით ახლა დაზუსტებით, მაგ თემა დიდი ხანია მუსირებს საზოგადოებაში, თვითონ ხელმძღვანელობასთან საუბრის დროს ეგ საკითხი არ გამოკვეთა. კარგი. მადლობა. ბატონი თემურ ჩიბინიძე, ტყიბულის მერი იყო ჩვენთან ხაზზე. როგორც მოგახსენეთ დილიდან, დილის 5 საათზე მიზეზებს დაადგენს ცხადია შესაბამისი საგამოძიებო სტრუქტურები, თუმცა გადასტურებულად შეიძლება ითქვას, რომ 4 მეშახტე არის უკვე გარდაცვლილი და 6 გადაყვანილი არის დამწვრობის ცენტრში. სიახლეებთან დაკავშირებით BMG-ზე კიდევ გექნება შესაძლებლობა, რომ განახლებული ინფორმაციები წაიკითხოთ. ჩვენ კი ბიზნეს სიახლეების ის ნაწილი უნდა გავაგრძელოთ, რომელიც დავიწყეთ. პრემიერ-მინისტრმა პარლამენტშივე გასულ უქმეებზე კონკურენციის შესახებ კანონის ცვლილება დაანონსა და მისი თქმით კონკურენციის სააგენტოს საკანონმდებლო ჩარჩო ბევრი ორგანიზაციის შეფასებით სრულყოფილი არ არის. მან უმრავლესობის წევრის გახა კუჭავას კითხვის საპასუხოდ ისაუბრა ამ თემაზე. თავად კუჭავამ კონკურენციის სააგენტოს გასაძლიერებლად მთავრობის შესაძლო გეგმებთან დაკავშირებით მოიკითხა ინფორმაცია. პახტაძე ამბობს, რომ მუშაობა მიმდინარეობს დონორ ორგანიზაციებთან და რომ ამ ჩარჩოს გადახედვა და ევროპულ სტანდარტებთან დაახლოვება მოხდება. სააგენტოს ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს და ეს ნამდვილად კარგად მესმის, ამბობს მთავრობის ხელმძღვანელი. პრემიერის განცხადებით, რომ მთავრობის ამოცანა უნდა იყოს დაეხმაროს ქართულ კომპანიებს, რომ მათ შეძლონ თავიანთი კონკრეტული უპირატესობების სწორად გამოყენება, რაც შეეხება ანტიდემპინგურ კანონმდებლობას. იცით ჩემი განწყობები, რომ ქართულ კომპანიებს სჭირდება მაქსიმალური მხარდაჭერა, აღნიშნავს პრემიერ-მინისტრი. იგი საერთაშორისო ტენდერები რო ავიღოთ, რომელიც არ ტარდება საქართველოს ტერიტორიაზე და არის სხვაგან, ძალიან მცირედ ნახავთ ქართულ კომპანიებს წარმოადგენს, როდესაც საქართველოში ცხადდება ტენდერები, კი ვიცით, რომ აქტიურობენ ჩვენი პარტნიორი ქვეყნის წარმომადგენლები ამ ყველაფერში და მაქსიმალურად მხარს დავუჭერთ ქართულ კომპანიებს, რომ არ დაიჩაგრონ არასწორი თამაშის წესების გამო და მზად ვარ სხვათა შორის ნებისმიერი კომპანიის შემთხვევაში ცალკე განვიხილვა არა თუ ცალკეული სექტორების მიმართ, ამბობს მთავრობის ხელმძღვანელი.
ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრობის კანდიდატის სტატუსით კი წიაღისეული რესურსების ათვისების სტრატეგიის შემუშავება ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკის დახმარებით მიმდინარეობს, როგორც ქობულიან პარლამენტში განაცხადა, ხდება ამ სტრატეგიის შემუშავება და ის ვარაუდობს, რომ შედეგებს უკვე წლის ბოლოს მივიღებთ. პასუხი უნდა მივიღოთ ყველა კითხვაზე, რა რესურსს ვარაუდობთ, რომ გვაქვს, რამდენი უნდა ჩავდოთ ბიუჯეტში ამ რესურსის შესწავლაში, რაც საშუალებას მოგცემს, რომ სწორად გავანაწილოთ ლიცენზიები, გავყიდოთ ლიცენზიები აუქციონზე და მაქსიმალურად მომგებიან ფასად მთავრობისათვის და ინვესტორისათვის, ასევე გავითვალისწინოთ ის ინფრასტრუქტურა, რაც რესურსის ათვისებისათვის აუცილებელია. ამ კითხვაზე პასუხების შემდეგ კი მზად ვიქნებით ლიცენზიები რესურსებზე ბლოკება დავჭრათ და სწორად მოვაწყოთ აუქციონები, რომელს ლიცენზიები გაიყიდოს, აღნიშნავს ეკონომიკის მინისტრი. საერთაშორისო ინიციატივები მოვისმინეთ პარლამენტარების მხრიდანაც. ერთ-ერთი იყო უმრავლესობის წევრი გუგული მაღრაძე, რომელიც განათლების სფეროში ინვესტიციების მოზიდვას ფილანტროპიისა და სპონსორობის შესახებ კანონის მიღებით გეგმავს. სწორედ ამ მოსაზრებიდან გამომდინარე, მან მიმართა პრემიერს კითხვით, რამდენად მნიშვნელოვნად მიაჩნია მას ამ კანონზე მუშაობის დაწყება. გუგული მაღრაძე ამბობს, რომ განათლება სჭირდება ინვესტირება და ინვესტიციის მოსაზიდად კი გარდა საბიუჯეტო სახსრებისა, ხომ მართლის პრემიერი, რომ ქვეყანაში ფილანტროპიის და სპონსორობის კანონის არსებობა გარკვეულწილად გაუხსნიდა ხელს და შესაძლებლობას ბიზნეს და საზოგადოებას იმისთვის, რომ ისინი მეტად იყვნენ ჩართულები განათლების, კულტურის და საზოგადოების სხვა სფეროების განვითარებაში. მით უმეტეს ეს ქართველებისათვის და მენტალიტეტისათვის არ უნდა იყოს შორს, აღნიშნავს გუგული მაღრაძე. პრემიერის ინფორმაციით კი ქვეყანაში მარჯვენა საჭიანი ავტომობილების იმპორტზე შესაძლოა გარკვეული შეზღუდვები დაწესდეს. ბახტაძემ საპარლამენტო უმრავლესობის წევრის რევაზ არველაძის შესაბამისი კითხვის საპასუხოდ აღნიშნა, რომ ხომ არ იქნებოდა კარგი აგვეკრძალა ან საერთოდ შეგვეზღუდა მარჯვენა საჭიანი ავტომობილების შემოყვანა. ის ამბობს, რომ უახლოეს მომავალში წარადგენს მნიშვნელოვან ინიციატივებს ეკოლოგიურ პოლიტიკასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა, მსუბუქი ავტომობილები იქნება მისი ერთ-ერთი წილი. ის ამბობს, რომ ფიქრი მიმდინარეობს ჰიბრიდული ძრავის მქონე ავტომობილებთან მიმართებაშიც, მათ შორის მარჯვენა საჭიანი ავტომობილების შეზღუდვასთან დაკავშირებით, მაგრამ რაც შეეხება ელექტროძრავიან ავტომობილებს, ის ამბობს, რომ ეს არ იქნება ამ ეტაპზე სწორი გადაწყვეტილება, მათი რაოდენობა სამწუხაროდ ისედაც მცირეა ქვეყანაში. პირიქით, ჩვენ მაქსიმალურად უნდა გავაკეთოთ იმის სტიმულირება, რომ რაც შეიძლება ბევრი ელექტრომობილი ყვავდეს საქართველოში და ზოგადად ეს უნდა იყოს სტრატეგია მსუბუქ ავტომობილებთან მიმართებით, ამბობს მთავრობის ხელმძღვანელი. პრემიერის განცხადებებს თბილისის მერიიდანაც გამოეხმაურნენ. კალაძემ ბახტაძის განცხადების საპასუხოდ მთავრობის ხდომაზე თქვა, რომ ქვეყანაში უნდა შეიზღუდოს დაბალი სტანდარტების ავტომანქანების შემოსვლა და განხორციელდეს ცვლილება, რომლის შესაბამისადაც საქართველოში მაღალი ხარისხის საწვავი იქნება გარანტირებული. კალაძე აღნიშნავს, რომ განსაკუთრებით საუბარია დიზელის მიმართულებაზე. მისი თქმით, ავტოპარკი უნდა განახლდეს და მნიშვნელოვანია, რომ მათ შორის ძველი ჰიბრიდული მანქანების დიდი ოდენობით შემოყვანა, რომელიც დღეს ფიქსირდება, ყურადღება მიქცეული იყოს, რადგან მისი თქმით ეს ასევე პრობლემას წარმოადგენს. წლის განმავლობაში დროდებოდა და შედეგიყო გამართული და რაც მთავარია აღსრულება. უნდა შეიზღუდოს დაბალი სტანდარტების ავტომობილების შემოსვლა ჩვენს ქვეყანაში, რომელიც ასევე სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს და პირიქით მგონია უნდა წავახალისოთ ახალი ავტომობილების შემოყვანა. ჰიბრიდებზე არის გარკვეული შეღავათები, თუმცა ჯერჯერობით შემოდის ძველი ჰიბრიდული ავტომობილები, რომელიც მე მგონია რომ ასევე სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს გარემოსთვის, იმიტომ ძირითადად ეს არის ავტომობილები, რომლის გაყიდვას ახდენენ იმ ქვეყნებში, იმიტომ რომ არის მოძველებული. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის ინფორმაციით მცხეთაში მიწების გასხვისებასა და მშენებლობაზე მოქმედი მორატორიუმის პირობების შეცვლა მოსახლეობის საჭიროებიდან გამომდინარე იგეგმება. მაია ცქიტიშვილმა ერთ-ერთი დეპუტატის შენიშვნის საპასუხოდ პარლამენტში თქვა, რომ მცხეთაში მოქმედი მორატორიუმი მოსახლეობას საკუთარი გეგმების განხორციელების და განვითარების საშუალებას არ აძლევს. მორატორიუმი გამოყენებული იყო იმისთვის, რომ მცხეთთა დაგვეცვა ქაოსური განაშენიანებისაგან. ამ ეტაპზე კი ბატონ მიხეილ ანთიძესთან
არსებობდა კომუნიკაცია, ორი დელეგაცია იყო კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროდან იუნესკოში და შესაბამისად უკვე იგეგმება მორატორიუმის პირობის შეცვლა იმ მიზნით, რომ ყველაზე განაშენიანებული და აქტიური მოსახლეობისათვის მორატორიუმის პირობები შეცვლილი იყოს ისე, რომ უფრო კომფორტული გახდეს მათთვის მცხეთაში ცხოვრება. სანამ გეგმა იქნება დასრულებული, ამბობს მაია ცქიტიშვილი. მორატორიუმის პირობების შეცვლის ვადები მას არ დაუკონკრეტებია, რაც შეეხება მცხეთის მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმას დოკუმენტის შექმნისათვის ეკონომიკის სამინისტროს ტენდერი აქვს ამ დროისთვის გამოცხადებული. გიგას კითხვას იყო თუ არ იყო კორუფცია, იმიტომ რომ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერის პრესსამსახურის განცხადებით კი კურორტ გომის მთის განაშენიანების გენერალურ გეგმას მერის სივრცითი მოწყობის არქიტექტურის ურბანული განვითარების და მშენებლობის სამსახური 2019 წლის მარტში წარმოადგენს. მერის ინფორმაციით კურორტზე ძირითადი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება სწორედ გენერალური გეგმის შემუშავების შემდეგ დაიწყება. რეაბილიტაცია უნდა ჩაუტარდეს გომის მთამდე მისასვლელ სამანქანო გზას, რომელიც ამჟამად მოუწესრიგებელი და სარემონტოა, ასევე კურორტზე მოწესრიგდება მიწისქვეშა გაყვანილობები. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერიამ გომის მთაზე სხვადასხვა სარეაბილიტაციო სამუშაოები 2016 წელს დაიწყო. პროექტის ღიმილი დაგიბრუნდება პრომოუშენი ტურიზმის ადმინისტრაციას 170,000 ლარი დაუჯდება. უწყებამ გამარტივებული შესყიდვის საფუძველზე კომპანია Butterfly-სთან მომსახურებაზე ხელშეკრულება გააფორმა, რის საფუძველზეც Butterfly პროექტის სარეკლამო კომპანიას გაუწევს ორგანიზებას. მომსახურება მოიცავს პროექტის ლოგოს შექმნას, ვებგვერდის მართვას, საინფორმაციო სარეკლამო რგოლების დამზადებას, ასევე სტიკერების დამზადებას, ღიმილის კედლის მოწყობას ერთ-ერთ ტურისტულ უბანში, სადაც მომსახურების სფეროში დასაქმებული ადამიანების ფოტოები განთავსდება და სხვადასხვა Facebook აქტივობებიც დაიგეგმება. ტურიზმის ადმინისტრაციის პროექტი ღიმილი გიბრუნდება საქართველოს ტურისტულ და მომსახურების სექტორში დასაქმებულთა პროფესიული კულტურის ამაღლებას ისახავს მიზნად. გასულ უქმეებზე პოლიტიკის გარდა კიდევ ბევრი ძალიან საინტერესო იყო. აქტიურობდა ბიზნესით. 13 ივლისს ეროვნულ ბიბლიოთეკაში M-კვადრატი უძრავი ქონების მხარდაჭერით ვაჟა-ფშაველას სახელობის სამკითხველო დარბაზი გაიხსნა, სადაც მწერლის სიცოცხლეში გამოცემული წიგნები და ვაჟა-ფშაველას პირადი ხელნაწერების დათვალიერებაც შეგიძლიათ. ლევან თაღიაშვილის სიუჟეტიდან შეიტყობ დეტალებს. 13 ივლისს საქართველოს ეროვნულ ბიბლიოთეკაში ვაჟა-ფშაველას სახელობის სამკითხველო და ახალი სარეგისტრაციო სივრცე გაიხსნა. მათი შექმნა კომპანია M-კვადრატი უძრავი ქონების მხარდაჭერით განხორციელდა. სამკითხველოში წარმოდგენილი იქნება ვაჟა-ფშაველას ნაწარმოებების უიშვიათესი, ავტორის სიცოცხლეშივე გამოცემული წიგნები და მისი ხელნაწერები, რაც დარბაზ მუზეუმის ფუნქციასაც მიანიჭებს. დღეს M-კვადრატის დაფინანსებით ეროვნულ ბიბლიოთეკაში გაიხსნა ვაჟა-ფშაველას სახელობის სამკითხველო დარბაზი და ახალი სარეგისტრაციო დარბაზი. ამ სივრცეში იქნება მოწყობილი სამკითხველო და ერთგვარი მუზეუმი, სადაც წარმოდგენილი იქნება ვაჟა-ფშაველას ნაწარმოებების უნიკალური გამოცემები, ამავე დროს მისი ხელნაწერები, უნიკალური ფოტომასალა და მოხარული ვართ, რომ ჩვენ თანამემამულეებს მიეცემათ იმის საშუალება, რომ ისარგებლონ ამ სამკითხველო დარბაზით. მემორანდუმი ვაჟა-ფშაველას სამკითხველოს შექმნასთან დაკავშირებით კომპანიასა და საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკას შორის 7 აპრილს გაფორმდა. მემორანდუმის ფარგლებში ეროვნული ბიბლიოთეკის ახალი სარეგისტრაციო სივრცეც შეიქმნა, სადაც ბიბლიოთეკის ვიზიტორების საშვების მიღებას კომფორტულ და სასიამოვნო გარემოში შეძლებენ. მე ვფიქრობ, რომ ვაჟა-ფშაველას დარბაზის გახსნა არათუ სასურველი, არამედ აუცილებელი ამბავია, მეტომეტეს დამოუკიდებლობის სივრცის კონტექსტში. ეს იყო ავტორი, რომელსაც ყველაზე უკეთესმოდა თავისუფლების ფასი და დარწმუნებული ვარ, რომ აი ამ სამკითხველოში არაერთი ახალგაზრდა ივლისს ყოველდღიურად. ეროვნულ ბიბლიოთეკაში პრეზენტაციას მწერლები, ლიტერატურის მოყვარული ადამიანები და უბრალოდ ვაჟას დიდი თაყვანისმცემლებიც დაესწნენ. ვაჟა-ფშაველა არის ადამიანის კაცი შემოქმედი, რომელიც თუ კი წაიკითხა უკეთესს გახდეს. ეს უკეთესობა დაკავშირებულია სრულ დროსთან, მთელ დროსთან, იმიტომ რომ ეს კაცი არის იდუმალი თანამედროვე, იდუმალი იმიტომ რომ ის არის შემნახავი და გამომხატველი ძველი ცოდნის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომელიც არასდროს უნდა დაიკარგოს, იმიტომ რომ ადამიანური სულისა და გონების სიღრმეებს ეხება და მეორე მხრივ ის არის კაცი, რომელიც წინასწარმეტყველებს და ასევე გამოხატავს მომავალსაც. ის ძალიან თანამედროვე ადამიანია. იმდენად თანამედროვეა, რომ დღევანდელი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა
რატომ ვერ უგებენ ადამიანები ერთმანეთს, საზოგადოებები ერთმანეთს, სახელმწიფოები ერთმანეთს? აი ამაზე მიგვანიშნა მან თავის შემოქმედებაში. სამკითხველოს დათვალიერება და ისტორიული ხელნაწერების გაცნობა უკვე შესაძლებელია და ნებისმიერ მსურველს საშუალება აქვს ცოცხალი ისტორიის მომსწრე და მონაწილეც გახდეს. ცოტა ხნის წინ კომპანია დიომ მის კუთვნილ მიწაზე ახალი საგამოფენო ცენტრის და ოფისების მშენებლობა დაგეგმა. პროექტი ქალაქის არქიტექტურის სამსახურში კომპანიას უკვე 2 თვეზე მეტი არა ჩეტანილი აქვს, თუმცა ნებართვის მიღება ჯერჯერობით ვერ ხერხდება. ნინო ლონგურაშვილმა იმუშავა ამ თემაზე, რატომ ვერ ახერხებს კომპანია პროექტის განხორციელებას და რას ამბობენ თბილისის მერიაში, სიუჟეტში მოვისმენთ. კომპანია დიოს დამფუძნებელი თამაზ დაუშვილი თბილისის მერიის არქიტექტურის სამსახურს არასათანადო მუშაობაში ადანაშაულებს. საქმიან დილასთან საუბრისას თამაზ დაუშვილი აღნიშნავს, რომ კომპანიის კუთვნილ მიწაზე დაგეგმილი აქვს ახალი საგამოფენო ცენტრისა და ოფისების აშენება. შესაბამისად, არსებული პროექტი ქალაქის არქიტექტურის სამსახურში კომპანიას 2 თვეზე მეტია შეტანილი აქვს, თუმცა ნებართვის მიღება ამ დრომდე ვერ ხერხდება. თამაზ დაუშვილის თქმით, მას რჩება შთაბეჭდილება, რომ არქიტექტურის სამსახურში გარკვეული პრობლემები არსებობს. უკვე მესამეჯერ მოხდა ნებართვის დახარვეზება. ეს ბუნებრივი პროცესია, რა თქმა უნდა, თავიდანვე ვერ ხერხდება სრულყოფილი პროექტის შეტანა. მაგრამ პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენ ვიღებთ ყოველ ჯერზე არქიტექტურის სამსახურიდან ვიღებთ სხვადასხვა ტიპის ხარვეზებს, როცა შეიძლება პირველივე ჯერზე მომხდარიყო მთელი ხარვეზების ჩამოყალიბება და შესაბამისად ჩვენ უფრო მოკლე დროში შევძლებდით ამ პროცესის დასრულებას. მე ვჩნდება შთაბეჭდილება, რომ რაღაც გარკვეული პრობლემები არსებობს სამსახურში და ვფიქრობ, რომ კარგი იქნება თუ კი შესაბამისი ხელმძღვანელები ამ სამსახურის მიაქცევენ ყურადღებას, რომ აქ საუბარი არ არის რაღაც გარკვეულ გრანდიოზულ პროექტზე, რომელიც თქვათ რაიმე დისონანსი შეაქვს არსებულ სიტუაციაში. ჩვენ ვხედავთ, რომ ეს არის საქმიანი ზონა, რომლითაც არის განკუთვნილი ოფისების მშენებლობისთვის, საგამოფენო დარბაზების მშენებლობისთვის და მათ შორის კორპუსებისთვისაც, მაგრამ ჩვენ არ ვაშენებთ კორპუსს, ჩვენ ვაშენებთ ძალიან ლამას შენობას, რომელიც კომპანია დიოს მისცემს საშუალებას განვითარდეს და კიდევ მეტი ადამიანი დაასაქმოს, მინიმუმ 30 ადამიანი დასაქმდება მომავალ პროექტში. საქმიანი დილა თბილისის მერიის არქიტექტურის სამსახურს დაუკავშირდა. სატელეფონო საუბრისას მათ აღნიშნეს, რომ კომპანია დიოს მიერ შესულ პროექტში აქვს ბევრი ხარვეზი, რაც გადახედვას საჭიროებს. პროექტი რაც შემოვიდა, იყო დამუშავებული სრულიად არაკვალიფიციურად, რომელიც ასე ვთქვათ, არ იყო სრულ შესაბამისობაში, როგორც ქალაქშენებლობით დადგენილ პირობებთან, 14-19 დადგენილებასთან და ასევე არ იყო საერთოდ ასე ვთქვათ დათვალისწინებული ძირი საკითხებისა 51 დადგენილების ტექნიკური რეგლამენტის. ამასთანავე არ იყო წარმოდგენილი გამწვანების პროექტი, ასე ვთქვათ, რაც უკვე სამი იმდენად მნიშვნელოვანი დეტალია, რომელიც ასე ვთქვათ არქიტექტურის სამსახურს საერთოდ აძლევს იმის შესაძლებლობას და იმ გადაწყვეტილების მიღების უფლებას, რომ განუხილველი დატოვოს საკითხი, ვინაიდან სამ მნიშვნელოვან ქალაქშენებლობით პირობებსაც არ შეესაბამება პროექტი, მაგრამ მიუხედავად ამისა, არქიტექტურის სამსახურმა ასე ვთქვათ გადაწყვიტა, რომ მიეწერათ ხარვეზები, რომელიც ასე ვთქვათ ეს ჩამოთვლილი სამიძივრეული ხარვეზის გარდა ის პერსპექტიული ხარვეზების ჩამოუწერეთ, რომელიც პროექტის შემოღრუნების შემდგომ იქნებოდა რეალურად ასე ვთქვათ კვლავ ხარვეზი და გარკვეულწილად ეს ხარვეზებით დაუდგინეთ. თბილისის არქიტექტურის სამსახურის ინფორმაციით ამ ეტაპზე კომპანია დიოს 17-მდე ხარვეზი აქვს აღნიშნულ პროექტში, რომელსაც არქიტექტურის სამსახური კომპანია დიოსთან თანამშრომლობით სრულ სახემდე მიიყვანს. თემას კიდევ ბევრჯერ დაუბრუნდებით, რომელიც ეხება თბილისის მერიის არქიტექტურის სამსახურის ურთიერთობას ბიზნესთან. მანამდე კი ფედერალურ დონეზე შაბათს გვიან ღამით დამტკიცებული განახლებული მთავრობის შემადგენლობაში ფაქტობრივად ძირითადად მხოლოდ ეკონომიკური გუნდის წევრები შეიცვალნენ. საუბარი უხვად იყო გეგმებზე საკანონმდებლო ორგანოში, ვისთვის გასაგებად, ვისთვის გაუგებრად მთელი ბოლო 2-3 დღის განმავლობაში. ნახოთ რეალურად საქმეში ეს ყველაფერი როგორ განხორციელდება, თუმცა მანამდე პროგრამის მათი ხედვების შეფასების დროა. ჩვენ მასპინძლობთ პროფესორ ლადო პაპავას, მე მოხარული ვარ, რომ ბატონმა ლადომ ორშაბათს დილიდან მოიცალა და არის ჩვენთან ერთად. დილა მშვიდობის ბატონო. დილა მშვიდობის, მადლობა მოწვევისთვის. სამწუხაროდ გარკვეული კორექცია ამ თულმა ამბავმა შეიტანა, რაც მოხდა დღეს ტყიბულის შახტში. ამ შემთხვევაში მე კითხვა მაქვს ეკონომიკის ყოფილ მინისტრთან, ლადო პაპავასთან. თქვენ საქმის კურსში ხართ იმ
რამდენიმე სამინისტროსგან და კერძო ბიზნესისგან შემდგარი მრავალმხრივი კომისიის შესახებ, რომელიც თემას ამუშავებდა. კომპანია მზად იყო, რომ ამ შახტების კონსერვაციაც კი მოხდარიყო. მე მესმის დილემა სახელმწიფოსი, რომ ერთის მხრივ უალტერნატივო დასაქმება, მაგრამ მეორეს მხრივ ესეთი რეალობა ბატონო ლადო როგორც გვაქვს. ამ კუთხით თქვენი პოზიცია რა იქნებოდა? პირველ რიგში სარდლობრივ შემთხვევები და სამძიმარი მინდა გამოუცხადო ყველა დაღუპულის ოჯახს. ეს სამწუხაროდ უკვე სიტყვა უნდა ვიხმარო მორიგი ტრაგედია, რომელიც ამ რეგიონში სწორედ ამ ობიექტზე ხდება და ჩემთვის გაუგებარია ის პასიურობა, რომელსაც იჩენს ხელისუფლება. ის ესეთი გაუგებარი პოზიცია, რომელიც აქვს პარლამენტში რომის ინსპექციასთან დაკავშირებით და ის ესე ნერკუს ნაბიჯებით მოქმედება. ბოლო-ბოლო გადის დრო და თუ არ იქნება რომ ვიღაცა არ დაზიანდეს და არც თუ იშვიათად საერთოდ ხალხი გვეღუპება. ამიტომ ვფიქრობ რომ აქ მოქმედება ძალიან სწრაფად უნდა მოხდეს, გადაწყვეტილებები უნდა მიღებული იქნეს პრინციპული, იმიტომ რომ ადამიანის სიცოცხლეზე უფრო ძვირფასი არაფერი არ არის და ჩვენ აქ უკვე სისტემატურად გვეღუპება ადამიანები. საჭირო არის დროებით შეჩერება იქ მუშაობის, სერიოზული საინვესტიციო პროგრამის შემუშავება და შესაბამისი საკანონმდებლო ბაზით უზრუნველყოფა იმისთვის, რომ ადამიანი, რომელიც ჩადის მაღაროში, თავი იგრძნოს დაცულად. ბატონო, თქვენი შეფასების ხელისუფლება პასიურობს. რამდენად შეიძლება განვრცოს უფრო დიდ სურათში, ვიდრე ტრიბულის თემაა, გულისხმობ გადაწყვეტილების სწრაფი მიღებები და ის უნარები, რაც ხელისუფლებას უნდა გამოარჩევდეს. მე მაინტერესებს, ვიდრე ახალი მინისტრთა კაბინეტის თავარი და ძირითადი გზავნილების შეფასებებზე გადავართ, ზოგადი შეფასება, რამდენად იღება ხარისხიანი და სწრაფი გადაწყვეტილება. იცით, ეს ძალიან კარგი კითხვაა, მაგრამ მე ვფიქრობ, აქ არა გადაწყვეტილების მიღების სისწრაფეშია საქმე, არამედ იდეოლოგიაში, ხედვაში. საერთოდ წასulis კრიტიკა თლად კარგი არ არის, მაგრამ მეორე მხრივ თუ კრიტიკულად არ შევაფასებთ, შეცდომების დაშვების დიდი ალბათობაა. ბატონ კვირიკაშვილს ჰქონდა ლიბერტარიანთან დაახლოებული შეხედულებები, ულტრამემარჯვენე შეხედულებები, ის ამას არც მალავდა და აქედან გამომდინარე რაიმე რეგულაციების მომხრე ნამდვილად არ იყო. აი ეს უშლიდა ხელსგადაწყვეტილებების მიღებას. იმიტომ რომ ის იყო არა მარტო პრემიერ-მინისტრი, ის იყო პარტიის თავმჯდომარეც. და ამიტომ პარლამენტიც ვერ იღებდა ოპერატიულად შესაბამის გადაწყვეტილებას. ცენტრალური ადგილობრივი მთავრობაც ვერ იღებდა ოპერატიულად გადაწყვეტილებებს. იმიტომ რომ იცოდნენ რომ ამ სახელმწიფო პირამიდის თავში იყო მემარჯვენე იდეოლოგიის მატარებელი პიროვნება. დღეს უკვე შევეჩვიეთ ჩვენ მამუკა ბახტაძე ჯერ ფინანსთა მინისტრის რანგში, ახლა უკვე პრემიერ-მინისტრიც არის და ის უფრო მოქნილი აღმოჩნდა. იცით, მე არ მომწონს ეს როცა მთავრობაში კაცი მოდის და ის კაფიოდ გამოკვეთილი ან მემარჯვენეა ან მემარცხენეა, იმიტომ რომ მოქნილობაა საჭირო. ჩვენი ქვეყანა დღეს არ არის ისეთ მდგომარეობაში, როდესაც კაფიოდ ერთი რომელიღაც პოზიციას უნდა გაყვედა, ის მიგიყვანს სწორედ ტაძრამდე. დღეს საჭიროა მოქნილობა. გარკვეულ ეტაპზე შეიძლება მემარჯვენე იყო, გარკვეულ ეტაპზე შეიძლება კაფიოდ გამოხატული მემარცხენე. ყოველ შემთხვევაში, ჩემთვის, როგორც რიგითი მოქალაქისთვის, როცა ადამიანის სიცოცხლეზეა ლაპარაკი, აქ მემარჯვენე, მემარცხენეობა სრულდება. საერთოდ გაუგებარი ტერმინები, აქ უნდა ვიზრუნოთ ჩვენ ადამიანის სიცოცხლეზე. ვფიქრობ, ბახტაძეს მთავრობას ამის უნარი შესწევს. აი, რაში დაინახეთ ეს მოქნილობა და რაში დაინახეთ სხვაობა, იგივე ყოფილი პრემიერისგან, იმიტომ რომ მოვისმინეთ კიდეც პარლამენტში, მათ შორის ოპოზიციის მხრიდან, რომ ბევრი მსგავსება არის მათ პროგრამებში, სახელიც ერთი აქვთ, რეალურად მიმართულებაც ერთი. თქვენ რა დაინახეთ ამ მოქნილობის? მსგავსება თუ მიმართება, აინც იმიტომ რომ ეს ხო გუნდია რა ჯამში. ხო, მათ შორის უმრავლესობის განმარტება აბსოლუტურად გასაგები იყო, რომ ჩვენ ხო ვერ შევიცვლებოდით. ან თქვენ რა დაინახეთ უკეთესი? ძალიან კარგი შეკითხვა. მე სწორედ ჩემთვის მინდოდა გამერკვია რა სხვაობა ამ პროგრამებს შორის. წავიკითხე, შევადარე და გეტყვით რომ რა თქმა უნდა პრინციპული სხვაობა რო თქვა ახლა თვისობრივად ახალი დოკუმენტია დაწერილი, ასე არ არის.
არის არსებული დოკუმენტიც აქვს, რომ ქართული ოცნება ხომ არ შეიცვლებოდა, უბრალოდ შეიცვალა. არა, ეს არგუმენტი ვიც არაფერს არ ნიშნავს, იცით, თუ შეიცვალა პრემიერ-მინისტრი მემარჯვენე შეხედულებები და მოდის ბახტაძე, რომელიც პირველ განცხადებას აკეთებს ბანკების მისამართით. ხო, ეს ვერანაირად მემარჯვენე განცხადებაში ვერ ჩაჯდება. ხო, აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი რამე შეიცვალა. მაგრამ დოკუმენტს თუ ავიღებთ, ეს დოკუმენტი ნამდვილად საინტერესო დოკუმენტია. მე თუნდაც ავიღოთ პირველი, რომელიც მამუკამ ბატონმა მამუკამ წარადგინა 21 ივნისი დათარიღებული, ეს არის დროებითი მთავრობის და ეხლა რომელიც დათარიღებულია უკვე 12 ივლისით. ძირითადი ტექსტი ერთი და იგივე. მაგრამ არის მნიშვნელოვანი განსხვავებები. ყოველთვის ჩემთვის მნიშვნელოვანი განსხვავებები. მაგალითად ის, რომ პირველ ტექსტში საერთოდ ინდუსტრიალიზაცია სიტყვა ნახმარი არ იყო. ქვეყნის ინდუსტრიალიზაცია საერთოდ ინდუსტრიული განვითარებაზე ერთ სიტყვა არ იყო. ეხლა ეს ჩანაწერი გაჩნდა. ეს ნიშნავს, რომ საქართველო არ უნდა იყოს მხოლოდ ტურისტული ქვეყანა, რომელიც მხოლოდ აზიანებს ქვეყანას, იმიტომ რომ მარტო ტურიზმი ქვეყნის განვითარებას აფერხებს, ის ქვეყანას არავითარ. ინდუსტრიალიზაციაში რას გულისხმობთ, რა შეიძლება იყოს? ინდუსტრიალიზაცია ნიშნავს ეკონომიკის ყველა დარგის განვითარებას ინდუსტრიული მეთოდებით. მაგრამ იმავდროულად ნაკლი ისევ ის არის, რომ წინა დოკუმენტშიც, როცა სექტორულ განვითარებაზეა ლაპარაკი, მრეწველობა საერთოდ ნახსენები არ არის, ახალ დოკუმენტშიც მრეწველობა საერთოდ ნახსენები არ არის. ყველა დარგებია ჩამოთვლილი, მრეწველობა იქაც არ არის, აქაც არ არის. არ არის საქართველოში მრეწველობა მთავრობისთვის, არც ყოფილა და ახალი დოკუმენტის მიხედვითაც ეხლაც მისთვის ადგილი არ მოიძება. მაგრამ არის საინტერესო, მაგალითად საუბარია მწვანე ეკონომიკაზე. წინა დოკუმენტში იყო, მაგრამ ახლა ეს უკვე ცალკე ბლოკის სახით არის წამოწეული. რაც ასევე მნიშვნელოვანი არის. და ერთი რამ ახლა ჩემთვის ეს განსაკუთრებით მტკივნეულია უნივერსიტეტების საბიუჯეტო დაფინანსებაზე ალაპარაკი. მე მინდოდა განათლების სამინისტროზე საუბარი, როგორც ყოფილ რექტორთან ამ შემთხვევაში. აი, წინა დოკუმენტში არ ყოფილა საუბარია დაფინანსების ახალ მეთოდებზე, აქ არა უბრალოდ ახალ მეთოდებზე, არამედ საუბარია საბიუჯეტო დაფინანსებაზე. ეს ასე რომ გარკვეული პროგრესი ხედვაში შეინიშნება, მაგრამ რა პოზიტივის დამიტოვა პროგრამა პირობითად პოზიტივი იმასთან შედარებით რაც იყო. იმდენად უკმაყოფილო გზნობა დამრჩა, როცა მოусმინე ეკონომიკური გუნდის მინისტრებს. ისე რას გულისხმობთ? აშკარა არის, რომ ისინი ამ თანამდებობაზე, ამ ეტაპზე ჩანან როგორც შემთხვევითი ადამიანები, შემთხვევით მოსული. ეხლა კარგად გამიგეთ, ყოველთვის ადამიანის ცხოვრებაში რაღაც ახალი იწყება, ის რომ გუშინ ის არ ჩანდა და არ იყო აქტიური პოლიტიკურად, ეს არაფერს არ ნიშნავს. ხო, ყოველთვის იწყება რაღაც, შეიძლება გუშინ არ იყავი აქტიური, დღეს შეიძლება დაიწყო აქტიურობა და მოხვიდე პოლიტიკაში. ამიტომ ვინც ამას აკრიტიკებს, რომ რატო აქამდე ხმა არ მოუღიაო, რა თქმა უნდა, ასეთ კრიტიკას უფლება აქვს, მაგრამ ეს ჩემთვის არგუმენტი არ არის. ჩემთვის არგუმენტი არის ის, რომ ფინანსთა მინისტრი პირველ გამოსვლაზე, როცა ძირითადად მელაპარაკება ეკონომიკის გაციფრულებაზე, რაც მნიშვნელოვანია, ფიქრობ, რომ ეს ფინანსთა მინისტრის ყველაზე მთავარი ამოცანა არ უნდა იყოს. ის უნდა ლაპარაკობდეს საგარეო ვალზე, უნდა ლაპარაკობდეს საგადასახადო პოლიტიკაზე, ის უნდა ლაპარაკობდეს საბიუჯეტო დაფინანსებაზე. ანუ ფინანსთა სამინისტროს საკმაოდ დიდი ბოსტანი აქვს მოსავლელი და რა თქმა უნდა გაციფრულება ფინანსთა სამინისტროს საქმეც არის, მაგრამ არა მარტო. თუმცა მან გარკვეულწოდ ეს გზად დასახა მათ შორის ვალის შემცირებისა, როცა ნაკლები დანახარჯი იქნება. კი ბატონო, ესეც ამიტომ ვიძახი, ეს უკვე მეორე გამოსვლა, მე პირველ გამოსვლაზე ვიძახი. რაც შეეხება ეკონომიკის მინისტრს, მან კიდევ უფრო უარესი შტაბ-შტილება დატოვა, იმიტომ რომ თავიდან რაც დაიწყო ლაპარაკი, რომ გათანაბრებითი განაწილება. ინკლუზივი? არა, ინკლუზივზე, ნახეთ, ინკლუზივ ცოტა გვიან ვიტყვი. ჯერ თქვა რომ თავარია, რომ თანაბრად განაწილდეს ეხლა შემოსავალი. თანაბრად განაწილების იდეა არ ახალია. ეჯერ კიდევ ქონდათ მე-19 საუკუნეში სოციალ-დემოკრატებს, იყო ასეთი ცნობილი პიროვნება ლასალი, რომელიც ჯერ კიდევ მარქსმა გააკრიტიკა 1875 წელს თავის გოთას პროგრამის კრიტიკაში. თქვა, რომ გათანაბრებითი განაწილება ეს მოსპობს, ყველაფერს არანაირი განვითარება არ იქნება. ამიტომ ამით გამოჩნდა მინისტრის კანდიდატურაში, ჯერ კიდევ კანდიდატი იყო მოუმზადებლობა. ხოლო ინკლუზიურ განვითარებაზე მან კიდევ უფრო გაუგებარი რამე თქვა, ეთყობა სჭირდება რომ წაიკითხოს რა არის ინკლუზიური განვითარება, როდესაც
თქვა რომ თურმე ეკონომიკური ზრდა მექნება ქარხანა რო ავაშენოთ, მაგრამ მოსახლეობას ეს რა სჭირდება? პირიქით, ინკლუზიური ზრდა სწორედ იმას ნიშნავს, რომ ქარხანა ავაშენოთ. რას ნიშნავს ინკლუზიური ზრდა? რომ ადამიანი მონაწილეობდეს ეკონომიკურ ზრდაში და ამ ეკონომიკური ზრდის ხერხს თვითონაც ნახულობ. თუ ქარხანა აშენდება, იქ რო ადამიანი დასაქმდება, ამიტომ ის ქარხანა უბრალოდ კი არ იწვევს ეკონომიკურ ზრდას. იქ ადამიანი თვითონ მონაწილეობს და მისი მდგომარეობა სოციალური და ეკონომიკური უმჯობესდება, იმიტომ რომ ხელფას მიიღებს იქიდან, შემოსავალი გაუჩნდება. და მე ბატონ გიორგი ელემენტარული. აღმოჩნდება კეინსის მულტიპლიკატორი, როცა ერთი ქარხანა მუშაობს, მე იმუშავებს სხვა ქარხნები. ასე რომ ეს გამოიწვევს სწორედ ეკონომიკურ ზრდას ჩართულობით. ინკლუზიური ზრდა სწორედ ჩართული ზრდა არის. ამიტომ კარგია რომ ეს ტერმინი გაჩნდა. სხვათა შორის ეს ტერმინი იყო სოციალური და ეკონომიკური განვითარების სტრატეგია 2020-ში, რომელიც ბატონი ბიძინა ივანიშვილის მითითებით შეიქმნა, ღარიბაშვილის პრემიერობის დროს დამტკიცდა და კვირიკაშვილმა გადააგდო. ერთი კიდევ პოზიტივი პროგრამასთან დაკავშირებით. მე საქართველოს ვლოცავ რომ ამოღებულია ეს 4 პუნქტიანი გეგმა. პირდაპირ 4 პუნქტს ვეღარ იპოვით. არა, ანუ ულოცავთ. ულოცავთ, დიახ, ზოგადად იმიტომ რომ როგორ შეიძლება საქართველოს ქვეყანა, რომელსაც ამბიცია აქვს სრულფასოვანი განვითარების, დიდ ქვაბში არ ეტოვა და პატარაში ლაღათ იყო 4 პუნქტიანი გეგმა, ეს იყო პაროდია, ეს იყო პრიმიტივიზმი, როგორ შეიძლება ეკონომიკა დააზარალო. ის ხომ მხოლოდ 4 საკითხს არ შეიცავდა და 4 პუნქტად გაწერა სამაგიეროდ. ეს არის ტრადიციული პასუხი. საერთ ნაწილში რეალურად საერთაშორისო პარტნიორობისათვის იყო ძალიან ბევრი ჩვენი პრობლემის გადაჭრის გზა, როდესაც ამ 4 პუნქტიანი გეგმის შემდეგ საქართველოს ძალიან ბევრ თემასთან დაკავშირებით მწვანე შუქი მიიღო, მათ შორის სავალუტო ფონდისგანაც. გეთახმებით, სავალუტო ფონდთან მუშაობას მე კაცი ვერ მასწავლის 6 წელი ბათან მუშაობდი და ვიცი რაც არის, მათი პრიმიტიული მიდგომებიც ვიცი და სტანდარტული მიდგომებიც ვიცი, მათთვის თავარი რა არის. იყოს მაკროეკონომიკური სტაბილურობა და ბიუჯეტში არ იყოს გარღვევა. დაანჩენი რაც გინდა ის გიქნია. და ის რო გააკეთა დაუშვათ ესტონური მოდელი რო შემოიღო და გარღვევა მიიღო ბიუჯეტში, რატო არ წავიდა სავალუტო ფონდი წინააღმდეგი? იმიტომ რომ აქციზებს მოუმატეს. ბიუჯეტი დაბალანსდა, ამიტომ სავალუტო ფონდის შეფასება ჩემთვის ამ შემთხვევაში დიდი არაფრის მომცემი არ არის. თუმცა საჭირო იყო იმ თანხების მისაღებად, რომელიც მათს მაგრამ იცით რა, მოდით სხვანაირად ვთქვათ, ამ თანხებს მიიღებდი იმ სისულელეს არ გაკეთების შემთხვევაში. კარგად გამიგეთ, ბატონ გიორგი. მე პირადად ესტონური მოდელი მომწონს, მაგრამ არა ზოგადად. არამედ ის უნდა ყოფილიყო ეკონომიკის, მხოლოდ ეკონომიკის რეალური სექტორისთვის. მხოლოდ იმ სექტორისთვის, რომელიც იქნებოდა წარმოებაზე ორიენტირებული, მხოლოდ იმისთვის, რომელიც იქნებოდა მაღალ ტექნოლოგიებზე ორიენტირებული. ანუ ის რაც ეკონომიკას რეალურად განავითარებდა. თორე სასტუმროებს, რესტორნებს, სექტორი ითხოვს ჯერაც. სასტუმროებს არ ჭირდება ასეთი რამე შეღავათი. არც ფინანსურ სექტორს, რაზეც აპირებდა მე შეტანას და ღვთისმადლით ვერ მოესწრო ეს ყველაფერი და ბატონმა ბახტაძემ ეს შეაჩერა. ამიტომ ესეთი მიდგომა პრიმიტიულად გადმოიღეს ესტონური მოდელი. ესტონური მოდელი ესტონეთში მუშაობს. რატომ იცით? იმიტომ რომ ესტონეთს ეკონომიკის რეალური სექტორი აქვს. ჩვენ ეკონომიკის რეალური სექტორი სამწუხაროდ მორღვეული გვაქვს. და როდესაც შემოდიოდა დიდძალი ინვესტიციები დაუშვათ იგივე ნაციონალური მმართველობის დროს, ეს ინვესტიციები არ მიდიოდა ეკონომიკის რეალურ სექტორში. ეს მიდიოდა უძრავი ქონების ბაზარზე. უძრავი ქონების ბაზარზე კი იქნება იმის გასწრა, რომ ქვეყანაში ეკონომიკური მდგომარეობა კარგია, ზრდის მაჩვენებლები გაქვს, ფინანსური რესურსი არის, მაგრამ ამ ფინანსური რესურსი ქმნის ფინანსურ ბუშტს. არაფერს ის არ იძლევა, იმიტომ რომ ის ფული შემოვიდა, შეისრუტა ეკონომიკამ, შეისრუტა ბანკებმა, ეკონომიკური განვითარება სტაბილური, რომელიც შემოსავლებს მოგცემს ქვეყანაში, არ გაქვს. სწორედ ამიტომ მივესალმები მე მწვანე ეკონომიკის თემას, ამიტომ მივესალმები მე ინდუსტრიულ განვითარებას. განათლებაზე მინდა მოვასწროთ საუბარი, თქვენ დაიწყეთ და მოდი ამ თემას. როგორ მოგეწონათ განათლების მინისტრის ხედვა და პროგრამა და რა დაინახეთ სიახლე, რაც შეიძლება დღეს ამ დარგ საკმაოდ პრობლემურ მიმართულებას და მძიმეს დაეხმაროს? ძალიან კარგი შეკითხვაა, მაგრამ უნდა დავიწყო, იმიტომ პრინციპულად არ ვიზიარებ ამ ყველა სამინისტროს ერთად გაერთიანებას. ახალ სტრუქტურულ მოდელს. რა თქმა უნდა, ეს ვინც არ უნდა იყოს, ხო, ახლა აწევადია? თუ ისე პრაქტიკულად შეუძლებელია და ბატონ გიორგი, მოდით ასეთი თეორიული მოდელი განვიხილოთ. რადგანაც არ გვინდა ბევრი მინისტრები, მოდით საერთოდ მოიქნებიან მინისტრები. პრემიერ-მინისტრს ყავდეს 14 ან 11 მოადგილე, ხო შეიძლება? ხო,
ეს გადაწყვეტილების მიღების ოპერატიულობა შეამცირებს და რატო? მინისტრის ვერცერთი მოადგილე ვერ არის გადაწყვეტილების დამოუკიდებლად მიმღები. მან ეს უნდა მიიტანოს თავისი პროექტი ministrამდე. ეხლა რაც მეტი მოადგილე და სფერო ექნება, მით მეტი კონტაქტი, ნაკლები კონტაქტი არის მინისტრთან გადაწყვეტილების მისაღებად. თანაც ახლა წარმოედგინეთ, ამიტომ თუნდაც ეს მოდელი რომ არც ერთი მინისტრი არ ყავდეს და პრემიერ-მინისტრს ყავდეს 11 ან 12 მოადგილე, ეს გამოიწვევს რომ პირიქით შეჩერდება, შეფერხდება გადაწყვეტილების მიღება. ეხლა ქვეყნისთვის კულტურა ძალიან მნიშვნელოვანი სფეროა, 2x2 4-ია და ჩვენი სავიზიტო ბარათია, ჩვენი ეროვნულობის განსაზღვრელია, ჩვენთვის ძალზე მნიშვნელოვანია და მას თავისი ელიტა ყავს, რომელსაც გარკვეული დრო მინისტრმა აუცილებლად უნდა დაუთმოს. სპორტი ასევე მნიშვნელოვანი არის ქვეყნის ჯანსაღი თაობის აღზრდისთვის და ჩვენი პატრიოტული ცნობების განვითარებისთვის სპორტი მნიშვნელოვანი თავისი ელიტა. ყველაზე ჩაფლავებული დარგი არის განათლება და მეცნიერება. ყველაზე სერიოზულად ყურადღება მისაქცევია. ამიტომ ამ გაერთიანებას მე ვერანაირად ხარს ვერ დაუჭერ. სწორედ როცა გინდა რაღაცა დარგი ამოწიო, მასზე უნდა ხდებოდეს ფოკუსირება და არა ყურადღების გაფანტო. იმიტომ რომ როგორი ვუნდერკინდი მინისტრიც არ უნდა მოვიდეს, ის ამას ვერ მოახერხებს. და განათლების დეტალი იყოს ბოლო დღევანდელი მხოლოდ საუბრის ჩვენი მიხეილ ბატიაშვილმა ჩვენ აღნიშნეთ უკვე განაცხადა რომ შეიცვლება დაფინანსების მექანიზმი სრულად. ეს თქვენ უკვე აღნიშნეთ. სხვა ძირითადი გზავნილები, როგორც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ყოფილი რექტორი რა მიიღეთ ბატონო? ამაზე რომ შეიცვლება დაფინანსების მექანიზმი ამაზე ლაპარაკობდა მიხეილ ჩხენკელი. რაც პოზიტივი იყო. ახლა მიხეილ ჩხენკელს მოუწია ჯეჯელავა ჩანაცვლება და ვინც არ უნდა მოსულიყო პოზიტივი იქნებოდა ვაშლების და კომბლეს შემდეგ. მაგრამ პრობლემა სხვა რამეშია. სამწუხაროდ ბატონმა მიხეილმა თავისი ეს შეხედულებები რაღაც ისა დროში გაიწალა, საზოგადოებას ვერ გააცნო. მაშინ როდესაც ბატონი ბატიაშვილი მოდის თუ არა, უკვე პროგრამაში უწერია ვალდებულებად აქვს დაღებული. პირდაპირ წერია არა უბრალოდ დაფინანსების შეცვლა, არამედ პირდაპირ საბიუჯეტო დაფინანსება. დღეს ყველა სახელმწიფო უნივერსიტეტის პრობლემა არის საბიუჯეტო დაფინანსება. იმიტომ რომ უნივერსიტეტი ხელში შეყურებს სტუდენტს. სტუდენტის დაკარგვა უნივერსიტეტის არის ტრაგედია. რამდენ სტუდენტსაც დაკარგავ, იმდენი ფული გაკლდება. რაც ხარისხზე არის. რაც აისახება ხარისხზე, შენ არ ხარ დაინტერესებული რომ დაკარგო სტუდენტი. რადგანაც სახელმწიფო უმაღლეს სასწავლებელი ხარ, ვერც ფას ვერ გასდი. ამის უფლება არ აქვს. და გამოდის რომ წირი დაფინანსება 2250 ლარი არ ყოფნის უნივერსიტეტს. ახლა ერთია მათემატიკოსის ან ფილოლოგის მომზადება, რომელიც სავსებით საკმარისია, ბიბლიოთეკა, კომპიუტერი და მეორეა ექიმის მომზადება, რომელსაც ან ბიოლოგის, ფიზიკოსის მომზადება, რომელსაც ქიმიკოსის მომზადება, ექსპერიმენტული ბაზა სჭირდება. ეს აი ხარისხობრივად განსხვავებულ დაფინანსებას საჭიროებს და უნივერსიტეტებისთვის რა ხდება? ანუ შედარებით ნაკლებ ხარჯიანი ფაკულტეტებმა უნდა შეინახონ შედარებით ხარჯიანი ფაკულტეტები. ეს პრაქტიკულად ძალიან მოუქნელს და ბაზა ახლა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში როცა შემოვიდა სან-დიეგოს უნივერსიტეტი და შემოვიდა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში და საქართველოს სახელმწიფო ტექნიკურ უნივერსიტეტში მან სერიოზული დახმარება გაგვიწია, მაგრამ ეს ხო საკმარისი არ არის. ეს მხოლოდ მცირე ფრაგმენტია. უნივერსიტეტებს სჭირდება და რა თქმა უნდა ჯერ კიდევ ჩვენ ყავს ის მეცნიერები, რომელთაც შეუძლიათ იმის გაკეთება, რომ საქართველოში ეს სფერო არ ჩაკვდეს. რაც შეეხება პროგრამის აი ამ ნაწილს განათლების უმაღლეს განათლების ეს ჩანაწერი მე რა თქმა უნდა მომეწონა, მაგრამ სამწუხაროდ ისე უკმარისობით ზნობა მაქვს მეცნიერებას. ერთი რამე მინდა ტელემაყურებელმა გაეთვალისწინოს. თუ საქართველოში ხელი არ შეეწყო მეცნიერებას, მასწავლებლის გამზდელი მასწავლებელი არ გვეყოლება. ანუ ის პროფესორი, რომელმაც უნდა ასწავლოს, ის ვერასდროს ვერ ასწავლის ამ დარგში თანამედროვე მიღწევებს, თუ თვითონ არ არის ჩართული მეცნიერულ კვლევაში. ის ვერადოს ვერ გაიგებს თანამედროვე შედეგებს, თანამედროვე სტატიებს. ამიტომ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, საქართველოს მცირე ზომის ქვეყანაა, მეცნიერების ყველა დარგი ვერ იქნება განვითარებული, მაგრამ საჭიროა პროგრამული ხედვა, რაც ასევე მნიშვნელოვანია. და ამ პროგრამაში მე რა ვნახე, სწორედ პრიორიტეტების გამოყოფა მეცნიერებაში, რაც კარგია და პირველად დავინახე ჩანაწერი ქართველოლოგიური დარგების განვითარება. არ ყოფილა აქამდე ჩანაწერი. ეხლა გაჩნდა
და მე როგორც ქართველს, როგორც მეცნიერს მიხარია რომ მთავრობამ როგორც იქნა ჩათვალა მიზანშეწონილა და თავის საპროგრამო დოკუმენტში ეს ფრაზა გააჩინა. იმიტომ რომ ამის შემდეგ უკვე ამომრჩეველსაც და ჩვენ მეცნიერებსაც გვექნება მორალური და პოლიტიკური უფლება მთავრობას მოვთხოვოთ, აბა რა გაკეთა ქართოლოგიის ხელშესაწყობად. ჯერ შეფასებების დონეზე ვართ ის საავანსო პერიოდი რომელიც ჩაერთო ახალი მთავრობის მისი ეკონომიკური გუნდის თუ სხვების მიმართ ჩვენ მხოლოდ დავიწყეთ შეფასებები და ცხადია ამ ერთგვარად საავანსო პერიოდის გასვლის შემდეგ ლადო პაპავასთან ერთად შევაფასებთ უკვე შედარებით ჩაშლილ და დეტალურ ხედვებს როგორც ეკონომიკური გუნდის ასევე საქართველოს მთავრობის განახლებული შემადგენლობის სხვა წარმომადგენლებისა. ურმესი მადლობა ბატონ ლადოს მობრძანებისთვის. ჩვენ გავალთ რეკლამაზე, გავაცილებთ სტუმარს და სულ მალე უკვე გიბრუნდებით სხვა თემით და სტუმრით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გასულ კვირაში ირლანდიაში საქართველოს საელჩოსა და აწარმოო საქართველოში ორგანიზებით საქართველოს საინვესტიციო პოტენციალის შესახებ ღონისძიება შედგა. საინტერესო ბაზარია საქართველოსთვის ქვეყანა, სადაც ერთ სულ მოსახლეზე შემოსავალი მსხვილუნარიანობის პარიტეტის მიხედვით, PPP-ის მიხედვით $76,300 აღწევს, რითაც ევროპაში მეორე, მსოფლიოში კი მე-6 ადგილს იკავებს ეს ქვეყანა. ირლანდიდან დაბრუნებული მიხეილ ხიდურელი გსტუმრობს საქმიანი დილის სტუდიაში. ვიზიტის დეტალებს, რა თქმა უნდა, აწარმოო საქართველოში პროგრამის და სხვა სიახლეებს თან მოვიკითხავთ, თუმცა ირლანდიით დავიწყებთ. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის. როგორც ჩაიგდეთ იქნებით ახლა. ირლანდია ჩემი გამორჩეული ქვეყანა არის ბევრი მიზეზით და დარწმუნებული ვარ, ბევრ საინტერესო თემას ეზიარეთ. იქაც მიუხედავად იმისა, რომ ცნობადობა არ თქვენ გაკლიათ. მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. ირლანდია არის მართლა ის ქვეყანა, რომლის ისტორიის მოსმენით ჩამოდიხარ ახალი мотивაციით საერთოდ და თან ძალიან მსგავსი ქვეყანა არის მოგეხსენებათ მოსახლეობის კუთხითაც და ისტორიულადაც რო შეხედო მათ ძალიან ცუდი ეკონომიკური მდგომარეობა ჰქონდათ და ამდენიმე ათწლეულის განმავლობაში მათ შეძლეს ის რომ გახდნენ სამაგალითო ქვეყანა და აქვთ იმდენად დაკავებული გრაფიკი რომ სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩადიან მათთან რჩევაზე და ჩვენ გქონდა საშუალება რომ გავსაუბრებოდით IDA-ის ანუ ირლანდიის ინვესტიციების განვითარების სააგენტოს და ასევე ასე ვთქვათ აწარმოო ირლანდიაში Enterprise Ireland-ის თავარ ფიგურას რომელიც დღეს პრეზიდენტი და CEO არის ქალბატონ ჯულია სინამონს რომელმაც რაღაც ძალიან არაფორმალურ გარემოში რამდენიმე საათის განმავლობაში გვესაუბრა იმ გამოწვევებზე რაც ირლანდიას ჰქონდა
საინტერესოა მის აღნიშნა. ანალოგიური სტრუქტურა ირლანდიაში წარმოდგენილია. პირდაპირ copy-paste-ით არა, მაგრამ არა, გეტყვით როგორ მოხდა. დაიწყეს ინვესტიციების განვითარების აგენტოთი IDA-ით და იმის გამო რომ გაიზარდა ძალიან ნефტი პირდაპირ უცხოური ინვესტიციების რაოდენობა და ბალანსი დაირღვა ადგილობრივი ინდუსტრიალიზაციის და უცხოური ინვესტიციების კუთხით, შესაბამისად შემდეგ უკვე გააკეთეს სააგენტო Enterprise Island-ი, რომელიც ორიენტირებული არის მხოლოდ ადგილობრივი ბიზნესის განვითარებას. და ერთ-ერთი საინტერესო თემა, რაზეც ვისაუბრეთ, არის სკოლის ასაკიდანვე აქვთ მაგ საგანი მეწარმეობა ზოგადად როგორც ესეთი სფერო. შესაბამისად არის ჩართული ძალიან აქტიურად მთლიანად მოსახლეობაც და მთელი ხელისუფლება მოსახლეობა ესე ვთქვათ ერთი გუნდის პრინციპით მუშაობს. პრინციპი არის თანადაფინანსება იქაც და აუცილებლად გავამახვილებ მეც ყურადღებას იმაზე, რომ მათ სწორად გაანალიზეს ის ფაქტი, რომ უნდა დაეხმარონ მეწარმეს, რა თქმა უნდა, მისცე ამით ინიცირება, მაგრამ შემთლიანად ყველაფერს გრანტის სახით ირლანდიელები არ იძლევენ, რადგან იგრძნობოდეს სერიოზულობა და სანდოობა თვითონ მეწარმეების მხრიდანაც. ასევე საინტერესოა ექსპორტის მიმართულებით, რასაც აკეთებენ. მათ ექსპორტის მიმართულებით აქვთ ყველაზე მნიშვნელოვან ქვეყნებში ფილიალები, ესე ვთქვათ, გახსნილი, სადაც ქირავენ ადგილობრივ, ანუ იმ ქვეყნის მცოდნე ექსპერტს და არ არის აუცილებელი ეს იყოს ირლანდიელი, რომელიც მუშაობს შემდეგ ირლანდიური კომპანიების ექსპორტის ზეგატანაზე. რაც ძალიან საინტერესო არის. კომერციული ატაშეების პრინციპი ასევე მათაც აქვთ. შესაბამისად, ძალიან საინტერესო არის კიდევ ერთი ის საკითხი და უმეტესად ის საკითხები, რაზეც ვისაუბრეთ, არ ყოფილა, ესე ვთქვათ, ახალი, ან ისეთი, რაზეც არ გვიფიქრია და პირიქით კარგი იყო ეს ყველაფერი იმის დასტურისთვის, რომ ის მიმართულება, რა მიმართულებაც აღებული გვაქვს, ირლანდიასაც უკვე აქვს, უბრალოდ ისინი დიდი ხნის განმავლობაში ამ პროგრამებს უშვებდნენ, მერე ხვეწავდნენ, სწავლობდნენ თავის შეცდომებზე და დღეს საბოლოო ჯამში უკვე იციან როგორ იმუშაონ ამ მიმართულებით. შესაბამისად, ჩვენ ამ მიღებული ცოდნით, რა თქმა უნდა, დავუბრუნდით უკან, გვინდათ რომ გადავხარშოთ ეს ყველაფერი და სწორად მოვაგროთ ქართულ რეალობას, იმიტომ რომ არის ახლა რაღაც განსხვავებები ირლანდიას და საქართველოს შორის, მაგალითად ირლანდია არის პირველი შეხების წერტილი ამერიკული კომპანიებისთვის, პირველი მიწა, ესე ვთქვათ, და შესაბამისად შემდეგ ირლანდიამ ძალიან კარგად გამოიყენა ევროკავშირის ის სარგებელი, რაც ევროკავშირის ყველა ქვეყანას აქვს, თუმცა ჩვენ არანაკლები სარგებელი გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებების მიხედვით ჩინეთთან, რაც ასევე აღსანიშნავი არის და შესაბამისად ყველა ის პროგრამა, რაც თუნდაც თქვათ იქ მოვისმინეთ, პირდაპირ რა თქმა უნდა ვერ გადმოთამაშდება, თუმცა ძალიან ბევრი საინტერესო იდეა მოვისმინეთ, რასაც გავითვალისწინებთ. კეფენზე შენ თუ მე ბევრს ახალზე მინდა ვიკითხო, აწარმოების თითოეულ პროექტთან დაკავშირებით გვაქვს ხოლმე ამბები, პრინციპში მკითხველს და მაყურებელს მუდმივად იგებს. ჩინეთი ახსენეთ და კეფერინის სიახლეები. კარგი, კეფერინზე აუცილებლად გითხრა. პირდაპირ ეთერში ამაზე საუბარი არ ყოფილა მიშა და ამიტომ ჩვენ სამეულს აქვს ამისი ახლა პრეროგატივა. აი დაადასტურე ის, რასაც ვადასტურებ მეც, რომ ხორვატიის ნაკრების ამუნიცია არის შეკერილი აჭარაში. ბეტონო და ხუმრობთ ხოლმე რომ ერთ-ერთი მიზეზი რატომაც ფინალში მოხვდა ხორვატიის ნაკრები იყო რომ საქართველოში შეკერილი უნიფორმები ეცვა რა თქმა უნდა ვადასტურებ ეს ესე არის. ეხლა შეგიძლია გეფერინზე ისაუბრო ან ეს. ეხლა იქეთ რომელი სპორტი რაღაცა იმის იქით იქნება. არა, ეხლა ამას რო გაიგებენ დანარჩენი გუნდები. ერთ საინტერესო რაღაცას დავამატებ, ჩვენ ასევე ირლანდიის შემდეგ ქონდა ვიზიტი პოლონეთში, ვარშავაში, სადაც პოლონეთის საქართველოს ბიზნეს ფორუმი გაიმართა და ვისაუბრე საინვესტიციო პოტენციალზე. ამასთან ერთად გამოვიყენა შესაძლებლობა და შევხვდი პოლონეთის ინვესტიციების და მეწარმეობის განვითარების პრეზიდენტსაც. იქიდანაც ძალიან საინტერესო იდეებით მოვდივართ, იმიდან განსაკუთრებულად პოლონეთს ჩვენ და მიხო განსაკუთრებული ურთიერთობა და დამოკიდებულება აქვს, შესაბამისად ძალიან დაგვეხმარა ეს ადამიანი. და ასევე შევხვდით ერთ-ერთ ინვესტორს, რომელიც არის საკმაოდ სხვილი ინვესტორი, რომელსაც უჭირავს სპეციალური აღჭურვილობის უნიფორმების წარმოება, რომელიც უკერავს შვედეთის არმიას, გერმანიის არმიას და ასევე თითქმის ძალიან ბევრი ევროპული ქვეყნის პოლიციას. შესაბამისად, ჩვენ პირდაპირ გქონდა საუბარი საწარმოს საქართველოში გაკეთებაზე და დღეს უკვე ჩვენ ამ ინვესტორს ვეხმარებით, რომ პარტნიორი იპოვოს და სექტემბერში ჩამოვა ეს ინვესტორი. თან დღეს საქართველოს იტალიის ბიზნეს ფორუმიც იმართება, ხო? თუმცა თქვენ ვერ დაესწრებით, იმიტომ რომ მიფრინავთ კირგიზეთში, იქაც თემა არის საინვესტიციო პოტენციალი საქართველოსი, რაც არ მინდა რაღაცას ქება გამოვიდეს იმ საინვესტიციო პოტენციალის, რაც გვაქვს, მაგრამ ჩვენ ახლა ჩინეთშიც ვიმყოფებოდით, მუდამ დავდივართ ესე აზიურ ქვეყნებში და ის განვითარების პროგრამები და ის მიღწევები, რაც გვაქვს, ფაქტობრივად შესაბამისად შეგვიძლია ვთქვათ, რომ აოცებთ
აზიელებს შესაბამისად საჭირო არის ჩემი აზრით მეტი road show, მეტი ფორუმის გაკეთება, იმიტომ რომ ჯერ კიდევ მთელმა მსოფლიომ არ იცის ის მიღწევები, რაც მიღწევები საქართველოს სამბოლოო ათწლეულის განმავლობაში. კონკრეტიკა ორთავეს გვიყვარს, სამივეს, რა გზა გაიარა იგივე ქართულმა გეფერინმა საიმისოდ რომ შუაგულ ჰონკონგში, ჰერბორ სიტიში მოხდა და მისი მაღაზია გახსნილია. ჩვენ აი ამ კონკრეტული მაგალითებით ვამაყობთ, მაგრამ ეს შედეგი რეალურად დადგა. კი ბატონო. ეს არის კავშირების ეხლახან გაფორმებული უკვე ახალი ხელშეკრულების, მაგრამ ფაქტია რომ გეფერინმა ეს უფრო ადრე დაიწყო. რას უნდა მიბაძოს ქართულმა კომპანიებმა მიშა საიმისოდ რომ გეფერინის кейსები გამეორდეს? ჩემი აზრით პირველ რიგში ჩვენ თანამშრომლობთ ყველა კომპანიასთან, მაგრამ განსაკუთრებით კომპანიებთან, რომელშიც ხედავთ ძალიან დიდ პოტენციალს და სხვათა შორის ირლანდიელებიც ამას აკეთებენ. ანუ ისინი აკვირდებიან კომპანიას, რომელმაც რაღაცა ძროები განახორციელა, რაღაც პოზიტიური ძროები და შემდეგ იწყებენ მათ კომპლექსურ დახმარებას, რასაც ჩვენ თქვათ გეფერნის შემთხვევაში ვაკეთებთ. ეს არის მათთვის კონტაქტების მოძიება, რადგან მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ვართ სახელმწიფო, ჩვენ გვაქვს ბევრად მეტი შესაძლებლობა იმისი, რომ შევხვდეთ კონკრეტულ ინვესტორებს, თუნდაც საელჩოს დახმარებით მეშვეობით, რომელიც ირლანდიაში და პოლონეთში ძალიან დაგვეხმარა. შესაბამისად ეს ადამიანები ასევე მონაწილეობას ვიღებთ იმის გარკვევაში, რამდენად მზად არიან თუ არ არიან ეს კომპანიები, რომ თავისი პროდუქციის რეალიზება უკვე უცხოეთში მოახდინონ და კიდევ ერთი დამატებითი ის ფორუმები და ის road show-ები, რასაც ჩვენ ვახორციელებთ, ყოველთვის კეთდება კერძო სექტორის ჩართულობით. და ამ ფორუმებში თუნდაც წასვლის პროცესი ქმნის ძალიან დიდ გამოცდილებას მათთვის და ძალიან უზრდის მათ კონტაქტებს. შესაბამისად ჩვენ ამაზე არ ვაპირებთ ამ წარმატებაზე, რა თქმა უნდა, შევჩერდეთ და ვაპირებთ რომ გავაკეთოთ. ეს თორე ისე ბევრი საინტერესო კონკრეტიკა არის ალბათ ერთ-ერთი მთავარი, ანუ სწორი ტარგეტინგის შესაბამისად და მეშვეობით ხერხდება ის, რომ როდესაც უკავშირდებით და ხვდებით ინვესტორებს და პარტნიორებს, რომელთაც უკვე დაწყებული აქვთ ფიქრი რომ განახორციელონ კონკრეტული აქტივობა. შესაბამისად უკვე მათთვის არ არის ხოლმე მაგალითად ახლა ინვესტორს, რომელსაც ჩვენ პოლონეთში შევხვდით, ვიცოდით რომ უკვე ნაფიქრი ქონდა იმაზე, რომ ნელ-ნელა უფრო აღმოსავლეთით გადმოეტანა თავისი საწარმო, რადგან როგორც მოგეხსენებათ, ხელფასები და ასევე პირობები ნელ-ნელა ძვირდება აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში და უკვე კომპანიები ფიქრობენ კიდევ აღმოსავლეთით გადაინაცვლონ. ბიზნეს პროცესების აუთსორსინგის ერთ-ერთი ესეთი თემა. დაიწყო მაგალითად დასავლეთ ევროპიდან გადმოტანა აღმოსავლეთ ევროპაში, ეხლა უკვე აღმოსავლეთ ევროპაშიც აღარ არის ის ხელმისაწვდომი სახელმწიფო პირობები, შესაბამისად, ამიტომ ჩვენ ზუსტად ეხა ვამბობ და პოპულარიზაციას ვაკეთებთ საქართველოს ლოკაციის როგორც ბიზნეს პროცესების აუთსორსინგის ლოკაციის. მე მინდა თქვენ დაწარმოეს გეგმებზე გითხოთ, რამდენიმე კვირის წინ დაახლოებით ერთ კვირა ნახევარზე მე მგონი თქვენგან ბიზნეს მკითხველი მოისმენდა და წაიკითხავდა საერთო ხედვას და გეგმაში ცვლილებების ანონს. რას აპირებთ და ის პროექტები, რომელიც დაანონსებული იყო დღეს რა ეტაპზე არის, რას უნდა ველოდოთ, დაბრუნდებით საქართველოში და თუ კიდე გამოგიჭერთ მე თბილისში ისე რომ სტუდიაში მოხვიდეთ, აი ამ შუალედში რას უნდა მივადენოთ თვალი, რას აპირებთ თქვენ? ახალი ხედვის კუთხით ჩვენ ის პროგრამები, რა პროგრამები გვაქვს აუცილებლად დავტოვებთ და გავაგზავნებთ მუშაობას, იმიტომ რომ სტატისტიკა რომ მოგიყვანოთ, ჩვენი მთლიანად ყველა ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში 372 პროექტი არის დაფინანსებული, რომელიც 900 მილიონ ლარამდე ინვესტიცია შეადგენს და დასაქმებული არის 15,000-მდე ადამიანს. შესაბამისად ეს პროექტები მუშაობს ძალიან აქტიურად. ჩვენ შეიძლება დავხვეწოთ პროგრამები და რა თქმა უნდა ამას ყოველთვის ვაკეთებთ, მაგალითად ვფიქრობთ იმ საკონსულტაციო მომსახურების თანხის გაზრდაზე, რასაც ჩვენი ბენეფიციარები იღებენ, ასევე ჩვენ ვფიქრობთ, რომ შევკრათ ერთგვარი კონსორციუმი საკონსულტაციო კომპანიების, რათა ჩვენ უზრუნველყოთ ის ხარისხი, რაც გვინდა რომ ჩვენმა ბენეფიციარებმა მიიღონ. ამასთან ერთად გამოვაპირებთ ახალი სექტემბრიდან გამოვყოთ ესე ვთქვათ განყოფილება, რომელიც იმუშავებს ბიზნეს განათლებაზე ქვეყანაში და ეს განყოფილება და ეს გუნდი იმუშავებს ყველა მიმართულებით, ეს იქნება როგორც ჩვენი ექსპორტიორი კომპანიების განვითარება, ასევე არაჩვენი ბენეფიციარი კომპანიების და ასევე საინტერესო იქნება, როდესაც ჩვენ ინვესტორს ველაპარაკებით ახალ შეთავაზებაზე და ველაპარაკებით კონკრეტულ სექტორზე, ჩვენ მათ ბიზნეს შეთავაზებაში უდებთ
იმ ადამიანების ტრენინგს ჩვენი ხარჯებით, რომელიც მას დაჭირდება. ამას აკეთებს ირლანდიას, ამას აკეთებს ბევრი ქვეყანა. კიდევ ერთი მიმართულება, რაზეც ვაპირებთ ვიმუშაოთ, ეს არის ფინანსებზე ხელმისაწვდომობის კომპონენტი, რაც ყველა ვამბობთ და მოგვეხსენება, რომ არის ყველაზე დიდი გამოწვევა. შესაბამისად, მე ძალიან ვმუშაობ და ჩვენი გუნდი იმაზე, რომ ფინანსებზე ხელმისაწვდომობის უფრო შეღავათიანი საკრედიტო ხაზი გავაკეთოთ ჩვენი ბენეფიციარებისთვის, რადგან მას შეძლონ კიდევ უფრო მეტი პროექტის გაკეთება. ანუ აქ სახელმწიფო ჩაერთვება რამე განსხვავებული ფორმით თუ აი როგორ ჩვენ თანამშრომლობთ ბევრ პარტნიორებთან, მათ შორის დონორ ორგანიზაციებთან, რომ მოვიჯიდოთ უფრო შეღავათიანი საკრედიტო ხაზი. რომ იყოს უფრო დაბალ საპროცენტო განაკვეთიანი ეს არის ერთ-ერთი პრობლემა, რაც სამწუხაროდ დღეს ჩვენ გვაქვს და ამაზე ძალიან ბევრს მუშაობთ. მინისტრმაც ახსენა, დარწმუნებული ვარ, რომ ის ხედები, რაც ბატონ გიორგის აქვს და ის გამოცდილება, საიდანაც ის მოდის კერძო სექტორი და ერთ-ერთი ყველაზე უმსხვილესი კომპანიიდან ძალიან დაეხმარება ჩვენს ხედვას. ასევე ერთ-ერთი მიმართულება ასევე არის ინფორმაციის კუთხით. ჩვენ გვინდა რომ დავიწყოთ ძალიან აქტიური PR კამპანია ქართულია და კარგიას კუთხით. ჩვენ უკვე შპართან მაგალითად მივაღწევთ შედეგად იმას, რომ შპარს ყველა თავის ფილიალში გამოყოფილი ექნება ჩვენთვის ქართული პროდუქტისთვის ცალკე გაყოფილება. შესაბამისად ეს არის ერთ-ერთი კამპანიის სუბკამპანია. ჩვენ ვაპირებთ მოვიცვათ მთელი რეგიონი, დავმეგობრდით ფესტივალ ფუძეობასთან ერთად, რომელსაც ყველა რეგიონში ექნება ქართული ფესტივალი და ახალია ეგა ფუძეობა არის ეს Check in Georgia's დაფინანსებული ძალიან საინტერესო პროექტი, რომელიც ხაზს უსვავს ამ ქართულ ფუძეს. შესაბამისად ჩვენ ფუძეობასთან ერთად გვექნება ყველა რეგიონის ცენტრში, ყველა რეგიონში სამეწარმეო მარკეტი, სადაც ჩვენ მიკრომეწარმეებს შესაძლებლობა ექნებათ, რომ გამოფინონ თავისი პროდუქცია. და სხვა მრავალი კიდე ახალი PR კამპანიის დაწყებისთანავე მე აუცილებლად გეწოვით და დეტალურად მოგიტყობთ. მინდა რომ გადამდები გახდეს ეს კამპანია. მიხეილ ხიდურელი, ეკონომიკისა და განვითარების სამინისტროს სააგენტოს აწარმოეს საქართველოში ხელმძღვანელი, მადლობა მას ნომრობისთვის. ჩვენ გავალთ ხა პაუზაზე, სტუმარს გავაცილებ და სულ რამდენიმე წუთში უკვე შეგიძლიათ ნახოთ ელენე ჩომახიძის რუბრიკა. ჩვენი ორშაბათის ტრადიციული სტუმარი, რაც უკვე ტრადიციული ქეთევან კვარცხავა იქნება. ქეთი კვარცხავა კომპანია BLC-ის მმართველი პარტნიორია და გველოდეთ წინ ძალიან საინტერესო საუბარი მოდის. რეკლამის შემდეგ უკვე ბექაბაციკაძესთან ერთად დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. ვიდრე მთავრობის განახლებული შემადგენლობა პარლამენტის მხრიდან ოფიციალურად დამტკიცდებოდა, მართული უმრავლესობის ერთ-ერთმა წარმომადგენელმა საშემოსავლო გადასახადის ზრდის ინიციატივაზე ღიად ისაუბრა. პრემიერის პასუხი მალევე მოისმინეთ, თუმცა მინისტრობის კანდიდატებისაგან მაინც იყო ამ ნაწილში საინტერესო გზავნილები შემოსავლის თანაბარ გადანაწილებაზე და ალბათ ამ მიმართულებით კიდევ ბევრ კითხვას უნდა გაეცეს პასუხი, მაგრამ დღეს იმ განცხადებას გამოვეხმაურებით, რომელიც საშემოსავლო ზრდას უკავშირდება და ელენე ჩომახიძე ქეთი კვარცხავასთან ერთად საგადასახადო ცვლილების საკონსტიტუციო გარანტიებს კიდევ ერთხელ შეგვახსენებს და შეახსენებენ მათ, ვინც ამ თემით არის დაინტერესებული. ელენე, მოგესალმები და მივესალმები შენ სტუმარს. დილა მშვიდობის, ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებლებს. შენ სწორად აღნიშნე, ჩვენ ვისაუბრებთ საგადასახადო ცვლილებების საკონსტიტუციო გარანტიებზე და ასევე ცხადია შევეხებით დეპუტატ გია ჟორჟელიანის მიერ გაჟღერებულ ინიციატივას გადასახადების ზრდასთან დაკავშირებით, კონკრეტული მიმართულებით და ამასაც აუცილებლად ვახსენებთ ქეთი კვარცხავასთან ერთად. დილა მშვიდობის, ქეთი, დიდი მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად დილიდან და ვისაუბრებთ საინტერესო თემებზე. მოდი მანამდე, სანამ ჩვენ გადავინაცვლებთ დეპუტატ გია ჟორჟელიანის მიერ ესე რომ ვთქვათ გაჟღერებულ ინიციატივაზე, მანამდე ვისაუბროთ საგადასახადო ცვლილებების საკონსტიტუციო გარანტიებზე და როგორი აღნიშნული გარანტიები საქართველოში პირველ რიგში ეს რომ ვუთხრათ მაყურებლებს. საქართველოს კონსტიტუცია გარკვეულწილად იცავს ადამიანების უფლებას იმაზე, რომ მათ ჰქონდეთ წინასწარ განჭრეტადი გადასახადები. ეს არის როგორც ინვესტორების უფლება, არ არის ეს მხოლოდ ინვესტორებისთვის გაკეთებული, ეს არის ელემენტარულად მოსახლეობისთვის გაკეთებული. საკონსტიტუციო გარანტიები არის გარკვეულწილად დაპირება მთავრობის და სახელმწიფოსი ხალხის მიმართ, რომ მათ შეუძლიათ პოლიტიკა აწარმოონ ისე და ისე მოემსახურონ ხალხს, რომ არ დაჭირდეთ გადასახადების გაზრდა. ამისათვის საქართველოს კონსტიტუციის თანახმად გადასახადების გაზრდა სჭირდება ან ორგანულ კანონში, ან ორგანული კანონის მიღება, ან ახალი ორგანული კანონში, ან
ან ძველში ცვლილება, ან რეფერენდუმი. ამ შემთხვევაშიც ალბათ საჭირო გახდება რეფერენდუმის ჩატარება ან ორგანული კანონის მიღება, რომელშიც იქნება კონკრეტული ცვლილება გათვალისწინებული და ამის კარგად დასაბუთება. საინტერესოა ძალიან თქვენი მოსაზრებაც, ჩვენი კანონმდებლობა, ჩვენი კონსტიტუცია რამდენად არის ჩვენივე ქვეყნის ლიბერალური ეკონომიკური განვითარების საფუძველი თქვენი შეფასებით, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ფაქტობრივად ფუნდამენტური დოკუმენტია და რამდენად იძლევა აღნიშნული დოკუმენტი იმის გარანტიას, რომ ქვეყანა ვითარდებოდეს სწორად ეკონომიკური თვალსაზრისით და ამავდროულად კანონმდებლობა იყოს ლიბერალური. ზოგადად ჩვენი კონსტიტუცია საკმაოდ კარგი დოკუმენტია, ასე ვთქვათ, ადამიანის უფლებებსაც, ბიზნესის გარკვეულწილად გარანტიებსაც კარგად არეგულირებს. რამდენად ლიბერალური პოლიტიკის, ვთქვათ, საფუძველია ჩვენი კონსტიტუცია, მეორე თემა, პრინციპში საკმაოდ ლიბერალურია და ეს მუხლიც 94 მუხლიც ერთ-ერთი ნიმუშია იმის, რომ კონსტიტუცია გარკვეულ გარანტიებს აძლევს ბიზნეს და მოსახლეობას მის ანუ სახელმწიფოს ფუნქციებთან დაკავშირებით. თუმცა ალბათ შეიძლება კიდევ უფრო მყარად ამ არგუმენტების შეტანა კონსტიტუციაში და გამყარება იმ მრწმენის, როგორც ჩვენი მოსახლეობისთვის, ასევე უცხოელებისთვის, ვინც დაინტერესდება საქართველოში, რომ საქართველოში განგრძობადი ეკონომიკური პოლიტიკა ასე ვთქვათ, იქნება შენარჩუნებული ლიბერალური გზით. ეხლა ზოგს სალანძღავ სიტყვა დაქვს ლიბერალური პოლიტიკა გამხდარი და მათ გონიათ, რომ ეს რაღაც ესეთი ვთქვათ, საქართველოს პრინციპების და ქართული პრინციპების საწინააღმდეგო სიტყვა ეს ასე არ არის, რა თქმა უნდა, ლიბერალური პოლიტიკა ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო ხელისუფლების განხორციელებას ანდობს უფრო მეტწილად ხალხს, ვიდრე ინდობს თვითონ. ანუ გადავხედოთ ძველ საბერძნეთს, საიდან მოდის ეს დემოკრატია და ლიბერალიზმი არის ერთმანეთთან აბსოლუტურად დაკავშირებული პრინციპები. ანუ სახელმწიფო ნაკლებად ერევა, ნაკლებად, ასე ვთქვათ, უჭერს მარწუხებს მოსახლეობას და ბიზნესს, იმისათვის რომ ის უფრო უკეთესად განვითარდეს. ხშირად ძალიან ზედაპირულად ხდება ხოლმე შეფასება ზოგადად და როდესაც ლიბერალ სალანძღავს სიტყვა და გახდილი აბსოლუტურად ამ საკითხში გაუთვითცნობიერებელ რბილად რომ ვთქვათ ადამიანს. აი ვისი პრაქტიკა არის სამაგალითო თქვენი აზრით, თქვათ საგადასახადო კუთხით არსებული კანონების თვალსაზრისით გაწერილი ესე რომ ვთქვათ კანონების მიმართულებით სხვა ქვეყნის და ახლა ვთქვათ რომელიც შეიძლება რომ ჩვენთვის იყოს ეს ჩვენზე იყოს მორგებული და ვთქვათ რაღაცნაირად მათეს ინტეგრირება კანონმდებლობა გვაქვს. მე ხა ვიცნობ ძალიან ბევრი სხვა ქვეყნის კანონმდებლობას. თუ ჩავთვლით არაოფშორულ კანონმდებლობებს, ოფშორულ კანონმდებლობას ვერ შევედრებით, იმიტომ რომ ცხადია იქ სხვანაირი პრინციპებია, სხვა გამოწვევებია, ჩვენთან სხვა გამოწვევებია. ჩვენ ვცდილობთ დაუკავშირდეთ ევროკავშირის კანონმდებლობაში, შესაბამისად, თლათ ისეთ, თქვათ, მაშინ რა ქვია, გადასარევ, ასე ვთქვათ, ლიბერალიზმშიც ვერ გადავეშვებით. ამიტომ გარკვეულწილად გვიწევს თავშეკავებული ლიბერალური, კარგი, ასე ვთქვათ, მყარი პოლიტიკის გატარება ამ თვალსაზრისით. საქართველოს საგადასახადო სისტემა ამჟამად საკმაოდ ნორმალურია და საკმაოდ კონკურენტუნარიანია. ჩვენთან სხვა გამოწვევებია უფრო ჩემი აზრით ინვესტიციების კუთხით, ვიდრე საგადასახადო პოლიტიკა, თუ რა თქმა უნდა მას არ შევეხებით და არ ვერჩით, როგორც ახლა გვაქვს საკუთრელი. გადავინაცვლოთ აღნიშნულ ინიციატივაზე. ესე იგი, გასულ კვირას გაჟღერდა აღნიშნული ინიციატივა, რომ 2500 ლარს ზემოთ არსებული ხელფასით 30% დაიბეგროს. ესეთი ინიციატივა გაჟღერა დეპუტატმა გია ჟორჟელიანმა. როგორ შეიძლება რომ შევაფასოთ აღნიშნული ინიციატივა, რამდენად რაციონალურია და რამდენად არის, ასე რომ ვთქვათ, მიზანშეწონილი, რომ ასეთი ცვლილებები განხორციელდეს ჩვენს. მიმაჩნია, რომ ცვლილება არის აბსოლუტურად არაგონივრული და არაკეთილგონივრული, ასე ვთქვათ. შემდეგი მიზეზების გამო, პირველი მიზეზი არის ის, რომ ჩვენ გვქონდა უკვე მზარდი, ასე ვთქვათ, საგადასახადო განაკვეთის სისტემა 2000-იანი წლების დასაწყისში, რომელიც შევცვალეთ რატომ? იმიტომ, რომ ნახევარი ეკონომიკა და ნახევარი ხელფასები გადასულიყო ჩრდილოვანი ეკონომიკის მხარეს, იმიტომ რომ კომპანიებს არ ჰქონდათ უბრალოდ საშუალება გადაეხადათ ის ხელფასი, რომელიც იყო შესაბამისად გადასახადებით, ასე ვთქვათ, დატვირთული. ჩვენ ახლა ვფიქრობთ საპენსიო რეფორმაზეც, რომელიც გარკვეულწილად
ტვირთს როგორც კომპანიების ასევე მოსახლეობის მხრიდან ზრდის ასევე ეხლა თუ დავიწყებთ ფიქრს იმაზე რომ შეიძლება შემოვიტანოთ მზარდი განაკვეთი საგადასახადო საშემოსავლო გადასახადის ეს იქნება აბსოლუტურად დამღუპველი ეკონომიკისთვის ჩემი აზრით ერთი მიზეზი იქნება ის რომ ჩვენ არაკონკურენტულ გარემოში მოვდივართ იგივე რუსეთთან ანუ მეზობელ ქვეყნებთანაც კი კონკურენციაში ვერ შევალთ საგადასახადო განაკვეთით მეორე ჩვენ მსგავსი პრაქტიკა გქონდა და ჭრდილოვანი ეკონომიკის გაზრდის ალბათობა იქნება ძალიან მაღალი იმ ეკონომიკური გარემოს პირობებში რომელიც გვაქვს ანუ ჩვენ ახალ ინვესტიციებზე ვერ ვიოცნებებთ იმ ვთქვათ რაღაც ახალი შემოსავლებით ახალი საშემოსავლო გადასახადით რომელიც ზრდის ასე ვთქვათ დატვირთვას ბიზნესზე და მე კიდე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მიზეზია საქართველოში ასეთი შემოსავლის მქონე პირები არიან არც თუ ისე არც თუ ისე ბევრი და ეს ადამიანები პრაქტიკულად არჩენენ მათ გარშემო მყოფ ადამიანებს ეს არის ძალიან სერიოზულად გასათვალისწინებელი თემა თუ ჩვენ ვიტყვით რომ ეს ქონების გადასახადი არსებობს უკვე და ის პირები ვისაც უფრო მეტი აქვს შემოსავალი მეტადაც იბეგრებიან ანუ თუ პირის ქონება 40000 უბრალოდ შემოსავალი წლის განმავლობაში 40000 ლარს აღემატება, მისი ქონება იბეგრება ასევე ქონების ღირებულების 1%. მაგალითად, თუ იმ ადამიანს ვისი შემოსავლის წლის განმავლობაში 40000 აღემატება და აქვს მაგალითად 100000-ის ღირებულების სახლი, ბინა, მას 1000, თქვათ 1000 თუ ლარშია ლარი, ექნება გადასახდელი ქონების გადასახადის სახით. შესაბამისად, გარკვეულ წილად სახელმწიფო უკვე იმ პირებს, ვისაც მაღალი შემოსავალი აქვს შედარებით სხვებთან, გადასახადს უზრდის, საგადასახადო ტვირთს უზრდის. სხვათა შორის დეპუტატმა, როდესაც ესე ვთქვათ, ახსენა აღნიშნული ინიციატივა, აქვე მოაყოლა არგუმენტი, რომ ჩვენთან საუბარში, BMG-სთან საუბარში განაცხადა, რომ ბიუჯეტი დამატებით 500 მილიონი ლარის მობილიზებას შეძლებს, აღნიშნული გადაწყვეტილებით, ესეც აუცილებლად უნდა. მოდით, ჯერ გითხრან რისთვის ჭირდება ბიუჯეტს და რატომ არ ყოფნის ბიუჯეტს თანხა იმისაც 500 მილიონი ლარი დაჭირდეს, თქვათ. ჯერჯერობით ეს მთავრობა უნდა გადაწყვეტოს და არა პარლამენტმა ბიუჯეტს ჭირდება თუ არა დამატებითი შემოსავლები. შესაბამისად, ახალი გადასახადის შემოღება თავისი ბუნებით ისეთი საკითხია, რომელიც მთავრობამ უნდა შემოიტანოს და არა პარლამენტის წევრმა. ეს აქედან ძალიან მოკლე გადახოვა რომ გავაკეთოთ. და მეორე, თუ სახელმწიფოს ჭირდება ფული, ეს შეიძლება გაცილებით უფრო ეფექტურად განხორციელდეს უფრო შემცირებული ხარჯებით, მაგალითად შემცირებული პარლამენტარების რაოდენობით. მაგალითად, ჩვენი პარლამენტის რაოდენობა არის 150. ჩვენ ყველა განათლებული ადამიანი ვართ, შეგვიძლია დავგუგლოთ და ვნახოთ ჩვენი მოსახლეობის რაოდენობის მქონე ქვეყნებიდან რომელს აქვს მსგავსი ზომის პარლამენტი. განვითარებულ ქვეყნებზე მაქვს საუბარი და შესაბამისად აუცილებლად მოგვინდება პარლამენტარების რაოდენობის შემცირება. საინტერესო ინიციატივით გამოდიხართ. შემიძლია დაგეთანხმოთ და აუცილებლად გაჩნდება შესაბამისად ბიუჯეტში ფული ისე რომ ხალხს არ დააწვეს. ძალიან დიდი მადლობა ქეთი იმისთვის რომ იყავით ჩვენთან ერთად დილიდან და ვისაუბრეთ სხვადასხვა საინტერესო თემებზე, საინტერესო ინიციატივაც გაჟღერდა. მე აუცილებლად მაყურებელსაც უნდა უთხრა, რომ გია ჟორჟელიანის აღნიშნულ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით აღნიშნულ ინიციატივას გამოეხმაურა პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე. მან აღნიშნა, რომ მათი ინიციატივების დიდი ნაწილი გულისხმობს გადასახადების შემცირებას, იმისთვის, რომ განვითარდეს ეკონომიკა. შესაბამისად, შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ აღნიშნული პრემიერ-მინისტრის პოლიტიკა, ესე რომ ვთქვათ, მოიაზრებს არა გადასახადების ზრდას, არამედ პირიქით შემცირებას. საუბრობდით საგადასახადო ცვლილებების საკონსტიტუციო გარანტიებზე. ჩვენ აღნიშნულ თემებს აუცილებლად სეზონის დასრულებამდე კიდევ არაერთხელ შევეხებით. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ქეთი იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მადლობა ელენა ჩომახიძეს და მის სტუმარს. New York Times-ი ავრცელებს ინფორმაციას, რომ BBC-ს ინფორმაციით ნაფიც მსაჯულთა გადაწყვეტილებით კომპანია Johnson & Johnson-მა სასამართლო დავა წააგო და იმ 22 ქალთან, რომლებმაც კომპანიას უჩივლეს. მათი განცხადებით, კომპანიის პროდუქცია კიბოს განვითარებას უწყობს ხელს. კომპანია 22 ქალს და მათ ოჯახებს კომპენსაციის სახით $4 მილიარდ $700 მილიონ გადაუხდის.
ამ 22 მომჩივანი ქალბატონიდან 6 უკვე სიმსივნით გარდაიცვალა, ხოლო მე-7-დან ვერ შეძლო სასამართლო პროცესებზე დასწრება, რადგან ქიმიოთერაპიის ინტენსიურ კურსს გადის. ქალბატონების მტკიცებით კომპანიის საბავშვო პუდრი ასბესტს შეიცავს, რომელიც სწორედ რომ სიმსივნის მაპროვოცირებელი და გამომწვევია. ის რომ ასბესტი იწევს სიმსივნეს, ამას მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციაც ადასტურებს. ჯონსონ & ჯონსონი განაჩენით იმედგაცრუებულია. ვფიქრობთ, შედეგი უსამართლოა, სასამართლო პროცესის დროს კი ბევრი შეცდომა დაფიქსირდა. ჩვენი პროდუქტი არ შეიცავს არანაირ კიბოს გამომწვევ ნივთიერებებს, აცხადებენ კომპანიაში. ამერიკის შეერთებული შტატების კვებისა და მედიკამენტების კონტროლის ადმინისტრაციამ შეისწავლა სხვადასხვა მსგავსი შემთხვევები 2009-2010 წლებში და განიხილა ჯონსონის საბავშვო პუდრის საზიანობის საკითხი, თუმცა მასში კიბოს გამომწვევი ნივთიერებების შემცველობა ვერ აღმოაჩინეს, მხოლოდ ერთ-ერთი ქალბატონის გარდაცვალების შემდეგ სასამართლო მიუბრუნდა ამ საქმეს და ყველაზე მეტი თანხის გადახდა ჯონსონ & ჯონსონს სწორედ გარდაცვლილ ევე ეჩევერიის სასარგებლოდ დააკისრა, რომლის ოჯახსაც კომპანია ვალდებულია რომ 417 მილიონი დოლარი გადაუხადოს. სხვათა შორის კომპანიის მიმართ სარჩელი კიდევ 9000 ადამიანმა შეიტანეს. დღეს საინტერესო ქალების ნარატივი გელით გვანცალაღიძესთან ერთად ნახოთ ვიდეო ანონსი. ორშაბათის ნარატივით აქტუალური თემებით ხსნით სამუშაო კვირას. სტუმრების ბლოკში მადონა ჭეიშვილი, ჯანდაცვის მენეჯერი შპს ლილოს სამედიცინო ცენტრის დირექტორი და მანო ქავთარაძე, პანკისი კემპინგის თანადამფუძნებელი. ეს ქალების ნარატივია. გვანცალაღიძესთან ერთად. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. საქართველოს ჰაერის დაბინძურებით გამოწვეული სიკვდილიანობის მაჩვენებლით მსოფლიოს მასშტაბით 70-მე ადგილზეა. ამის შესახებ მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის განახლებულ ანგარიშში ჩაიწერა. ისიც უნდა ვთქვათ, რომ ორგანიზაციამ 2016 წელს საქართველოს პლანეტის მასშტაბით ყველაზე დაბინძურებულ ქვეყნად მიიჩნია. მათი შეფასებით 100,000 კაცზე გაანგარიშების შემთხვევაში ქართული ჰაერი ყოველწლიურად 292 ადამიანს კლავდა, რაც გლობალურ საშუალო მაჩვენებელს რამდენჯერმე აღემატებოდა. ამ მხრივ ქვეყნის პირველობა მეთოდოლოგიური შეცდომის ბრალი აღმოჩნდა, თუმცა რამდენად იძლევა დაიმედების საშუალება 70-მე ადგილი და როგორია გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მუშაობა ამ საკითხზე. ახლა უკვე თათია ჩაფიჩაძე ისაუბრებს ამაზე სტუმართან ერთად. თათია, მოგესალმებით და მიესალმებით შენ სტუმარს.
დილა მშვიდობის ანა მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დიახ, ნინო თანდილაშვილი გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე იმყოფება ჩვენთან ერთად. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. კარგია რომ არ ვართ პირველ ადგილზე ცალსახად და ვართ 70-ე ადგილზე, თუმცა პირველ რიგში მინდა გკითხოთ, რამდენად იძლევა დაიმედების საშუალებას 70-ე ადგილი და როგორია საქართველოს მდგომარეობა რეგიონის მიხედვით და შემდგომ უკვე ევროპასაც რო შევატაროთ, რამდენად მძიმეა ჩვენთან მდგომარეობა. მოგესალმებით, მადლობას გიხდით საეთერო დროის დათმობისთვის. ნამდვილად მნიშვნელოვანი საკითხი არის. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ანუ გადაინაცვლა მე-4 ადგილიდან 70-ე ადგილზე ჯანდაცვის ორგანიზაციის კვლევების თანახმად. მე ვიტყოდი, რომ ეს არის რეალობასთან ახლოს არსებული მონაცემი, ანუ ეს არის იმ სიტუაციის აღწერა, რაც ჩვენ დღეს ქვეყანაში გვაქვს. ეს არ არის საუკეთესო მონაცემი, ცხადია, იმიტომ რომ თვითონ ჯანდაცვის ორგანიზაციამ გამოაქვეყნა რუკა, სადაც ძალიან კარგი ევროპული ქვეყნები არიან მოწინავე ადგილებზე და რეალურად დაბინძურებული ტერიტორიები ნაკლებად არის და ცხელი წერტილებიც ნაკლებად არის ამ ქვეყნებში. თუმცა ეს ასახავს რეალობას, ანუ ასახავს რეალობას იმ მონაცემებზე დაყრდნობით, რაც გარემოს დაცვის სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ასევე სხვა შესაბამის მოუწყებებმა მიაწოდეს ჯანდაცვის ორგანიზაციას და ეს არის კვლევა, რომელიც გვეუბნება, რომ საუკეთესო ჰაერი არ გვაქვს, თუმცა რეგიონში მაგალითად ჩვენთან შედარებით მოწინავეა თურქეთი, სადაც გაცილებით უფრო მაღალი არის ატმოსფერული ჰაერის დაბინძურება, მაგალითად სომხეთში, სადაც უფრო მეტი ლოკაცია, სადაც უფრო ცხელი წერტილები მეტი არის ვიდრე საქართველოში. თუმცა ეს არ გვაძლევს იმ, ასე ვთქვათ, მოდუნების საშუალებას და ეს არ არის ის მონაცემი, რომ აქ უნდა გავჩერდეთ, იმიტომ რომ ყველა უგრძნობთ, რომ მაგალითად თბილისში საკმაოდ დაბინძურებული ატმოსფერული ჰაერი და აუცილებელია, რომ გატარდეს ძალიან სწრაფი ქმედითი ღონისძიებები. ტენდენცია როგორია ბოლო წლების, ვთქვათ, ეს 70-ე ადგილი უკვე გაუარესებული მაჩვენებლებია ბოლო წლების განმავლობაში თუ უმჯობესდება, რა სიტუაცია თქვენ როგორ აფასებთ იმ ინდიკატორული გაზომვის შედეგებით იმ ბაზებით რაც გაქვთ და ასე ვთქვათ, რითაც ხელმძღვანელობთ, რამდენად სწრაფად უარესდება ან უმჯობესდება მდგომარეობა. გეტყვით, ესე იგი, ჩვენ გვაქვს არაერთი გაზომვას ვატარებთ, როგორც მოგეხსენებათ, მონიტორინგს აკეთებს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო, ეს არის ავტომატური სადგურების მეშვეობით და ეს არის ინდიკატორული გაზომვების მეშვეობით და ასევე გვაქვს მობილური სადგური, რომელსაც სხვადასხვა ლოკაციაზე, ასე ვთქვათ, მივდივართ და ვზომავთ და ვაფასებთ ჰაერის მდგომარეობას. მნიშვნელოვანი გაუარესება, ანუ ბოლო წლების განმავლობაში ტენდენციურად ნამდვილად არ შეიმჩნევა, თუმცა არის ლოკაციები, სადაც მუდმივ რეჟიმში გვაქვს გადაჭარბებები, მაგალითად ხშირად გვითქვამს და კიდევ ერთხელ გავმეორდები, რომ ეს არის წერეთლის გამზირი, სადაც გვაქვს გადაჭარბებები მტვრის ეგრეთ წოდებული მცირე ნაწილაკების დადგენილ სრულ ოდენობასთან მიმართებით და გვაქვს ასევე აზოტის დიოქსიდის გადაჭარბებები. ეს ძირითადად გამოწვეული ავტოსატრანსპორტო ნაკადებით, ამას შეაჩვენებს ინდიკატორული გაზომვების შედეგები, მაგალითად მელიქიშვილის გამზირზე, როდესაც ბოლოს ჩავატარეთ გაზომვები, იქაც იყო გადაჭარბება. თუმცა პროგრესულად მზარდი რიცხვები ნამდვილად წინა წლებთან შედარებით არ არის. ანუ რომ ვთქვათ და შევაფასოთ, სტაბილურად თითქმის ერთი და იგივე დონის გადაჭარბებები გვაქვს ყოველწლიურად, რაც მიანიშნებს იმას, რომ არის ლოკაციები, სადაც აუცილებლად უნდა გატარდეს შესაბამის ღონისძიებები, ანუ განიტვირთოს მაგალითად სატრანსპორტო ნაკადები და მთელი რიგი სხვა ღონისძიებები უნდა დაიგეგმოს იმისათვის, რომ რაღაცა გარკვეული პროგრესი გქონდეს, ანუ შევწყვეტეს ღონისძიებები, რა გვაქვს ჩაწერილი სტრატეგიაში, რომელიც არსებობს რამდენადაც ვიცით, როგორ არის გაწერილი ეს ღონისძიებები და სად ვართ დღესდღეობით, რამდენად სწრაფად ხდება იმ ყველა ღონისძიების გატარება, რომელიც არა მარტო თქვენ ხართ თქვათ ამ შემთხვევაში პრომესილი, არამედ სხვა უწყებებიც. 2017 წელს საქართველოს მთავრობამ დაამტკიცა ქალაქ თბილისის ატმოსფერული ჰაერის პროგრამა. რატომ ქალაქ თბილისის? იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტურად ევროკავშირში მიღებული პრაქტიკა, რომ ქალაქი, რომელშიც გაქვს დაბინძურება და რომელშიც ხვდები, რომ ანუ მნიშვნელოვნად უნდა გააუმჯობესო ჰაერის მდგომარეობა, სპეციალურ პროგრამას აკეთებ ღონისძიებების ნუსხას და თვითონ უწყებას ევალება ამა თუ იმ ღონისძიების გატარება. 2017 წლის მერე გვაქვს მნიშვნელოვანი პროგრესი, მე ესე ვიტყოდი, ანუ თითოეულმა უწყებამ თქვა დაიწყო მუშაობა აქტიურად მაგალითად ტექნიკურ დათვალიერებასთან მიმართებით და 2019 წლიდან გადავარდა, თუმცა პროგრამის მიხედვით 2019 წლიდან გვაქვს გათვალისწინებული, ასე ვიტყოდი. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის მაგალითად მწვანე საფარის ზრდა და მატება ქალაქში, რომელსაც თბილისის მერია აკლია ნამდვილად და არის აუცილებელი, მე ასე ვიტყოდი, არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ღონისძიება ავტოსატრანსპორტო სექტორის რეგულირება, რომელიც არა მხოლოდ ტექნიკურ დათვალიერებას, არამედ ემისიების სტანდარტების დაწესებასაც ითვალისწინებს, ანუ რომ შევამციროთ სატრანსპორტო სექტორიდან გაფრქვევები და ნაკადები შემცირდეს, ანუ ამას თბილისის მერია, ასე ვთქვათ, თბილისის მერიის კომპეტენცია გახლავთ. არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სამშენებლო სექტორის რეგულირება, რაც გულისხმობს იმას, რომ სამშენებლო სექტორის საქმიანობა ისე უნდა წარიმართოს, რომ მისი წილი
ჭაირის დამინძურებაში მაქსიმალურად შემცირდეს. დამცავი ბადების გამოყენებით უნდა ხდებოდეს მშენებლობები. ანუ პროგრესი ამ მიმართულებით არის რეგულაციები. სამშენებლო კომპანიებს როცა ვახსენებთ, რომელიც ვთქვათ ერთ-ერთი დამაბინძურებლად შეიძლება ჩაითვალოს, მათი მზაობა როგორია, მათი თანამშრომლობა თუ ხდებით დღესდღეობით რა ვალდებულებები აქვთ და რამდენად სწორად ასრულებენ, იმიტომ რომ დღესაც ხდებით რიგით ბევრ დარღვევებს, ვთქვათ, იგივე სტანდარტების დაცვაზე, რაც ევალებათ წვრიან მანქანებს და ვთქვათ რაღაც ამ სამშენებლო ობიექტებიდან გამოსულს. რამდენად ასრულებენ იმ ყველაფერს, რაც მე ვფიქრობ, რომ ამ ნაწილში აუცილებელია კონტროლის გაძლიერება. ჩვენი ერთ-ერთი რეკომენდაცია ესეც იყო, რომ ანუ მკაცრად გაკონტროლდეს სამშენებლო სექტორი, იმიტომ რომ არის რიგი დარღვევები, თქვენ სწორად აღნიშნეთ, ანუ ყველა არასრულებს იმ ვალდებულებას, რაც კანონმდებლობით გვაქვს. და აუცილებელი არის, რომ გამკაცრდეს კონტროლი და უფრო იყოს სისტემატური და ვფიქრობ, რომ ეს შედეგს გამოიღებს და აუცილებელი არის, რომ ამ ნაწილში თვითონ ის უწყებები, რომლებსაც სამშენებლო საქმიანობების კონტროლი ევალებათ, იყვნენ ძალიან კაცრები და ეს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი იქნება, რომელიც გაგვიუმჯობესებს მდგომარეობას ამ მიმართულებით და ვფიქრობ, რომ ჯამში ეს ყველა ღონისძიება, რაზეც საუბრობდი, თუ კი გეგმაზომიერად შესრულდება, ცხადია, რომ შეუძლებელია, რომ რაღაცა 1 და 2 თვის ვადაში, ანუ მნიშვნელოვანი პროგრესი შევნიშნოთ, ხო? თუმცა აუცილებელია, რომ იყოს მნიშვნელოვანი პროგრესი და თუ სწორად მივყვებით, რა თქმა უნდა, იმ ღონისძიებებს, რაც გვაქვს. აი ღონისძიებების განხორციელების პარალელურად ვფიქრობ, რომ პროგრესი გვექნება. აი მე მოგიყვანთ მაგალითად ტყუის შემცველობასთან დაკავშირებით. ჩვენ არაერთი ნაბიჯი გადავდგით იმისათვის, რომ ბენზინში ტყუის შემცველობა მაქსიმალურად შემცირებულიყო და გატოლებულიყო ევროპულ სტანდარტს. ამან 2015 წლიდან დავიწყეთ რეალურად ეს აქტივობა და დღეს ჩვენ ქვეყანაში, ანუ ბენზინის სტანდარტი არის ევროკავშირის სტანდარტთან აბსოლუტურად თანხვედრაში. ამან მოგვიტანა ის, რომ დღეს ჰაერში ტყუის შემცველობა, მათ შორის დედაქალაქში, აბსოლუტურად მინიმუმამდეა შემცირებული და გადაჭარბებები არ აქვს, რაც ნიშნავს იმას, რომ ანუ რაღაცა პერიოდის შემდგომ უკვე ნათელი შედეგი დაიდო და ეს ცხადყოფს იმას, რომ ყველა ღონისძიებას თავისი ადეკვატური შედეგი მოყვება. ამიტომ კონკრეტული ვადის თქმა ცხადია მიჭირს, თუმცა მე ვფიქრობ, რომ თითოეული ღონისძიების განხორციელების პარალელურად პროგრესი იქნება აუცილებლად ნათელი და ამას დავინახავთ. თბილისის რომელი ქალაქებია, კიდე რომელი რაიონებია, სადაც განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაა და იქ როგორ ხდება ამის რეგულირება, თქვა თუ არსებობს თვითმმართველობების სხვა ქალაქების დონეზე გაწერილი პროგრამები, რაც აქტუალდებულებად რო შეასრულოს. ესე იგი ერთ-ერთი არის მაგალითად ბათუმი, ქალაქი ბათუმი, რომელიც ასევე ურბანული ქალაქია და თქვა იქაც არის რამოდენიმე ლოკაცია, სადაც ინდიკატორული გაზომვა გვიჩვენა გადაჭარბებები, არის მაგალითად იგივე ჭიათურაშიც გქონდა გადაჭარბებები. ამ ეტაპზე ამ ქალაქებში და ამ მუნიციპალიტეტებში პროგრამები არ გვაქვს, თუმცა ჩვენ ვაპირებთ, ანუ ასევე ამ მუნიციპალიტეტებისათვის პროგრამების შემუშავებას, რაც დაახლოებით იგივე ტიპის რეკომენდაციები იქნება, როგორც თბილისის შემთხვევაში, თუმცა სადაც სამრეწველო ზონები არის, სადაც სამრეწველო საქმიანობები გვაქვს უფრო მეტად, თქვათ, ვიდრე ჩვენ დედაქალაქში, იქ ცოტა სხვა ღონისძიებები არის აუცილებლად გასატარებელი, იქ უკვე კერძო სექტორს უნდა მიეცეს რეკომენდაციები, რომ წარმოება ისე წარმართოს, თქვათ, ახალი ტექნოლოგიები განერგოს თავის საწარმოში, რაც მაქსიმალურად შეამცირებს საწარმო პროცესიდან გაფრქვევების წილს. ანუ ესეც ერთ-ერთი პრიორიტეტია, რაზეც მუშაობთ ჩვენ მინდა გითხრათ უწყებაში და ამასაც ძალიან მალე გავხდით, ასე ვთქვათ, საზოგადოებისათვის ხელმისაწვდომს. ანუ რომ შევაფასოთ, ეს არის კომპლექსური საკითხი, ანუ არ ეხება რა თქმა უნდა მხოლოდ დედაქალაქს, საქართველოს მთელ ტერიტორიებს. ახლა გვაქვს ადგილები, სადაც ფანტასტიკური და ატმოსფერული ხარისხის მდგომარეობა გაქვს, მაგალითად თიან რეგიონში, ხო? თორემში ქალაქები, ურბანული დასახლებები, სადაც უამრავი ადამიანი ცხოვრობს, ყოველდღიურად რამდენად მძიმე სიტუაციაა, უფრო და უფრო მეტად შეუძლებელია არის ქალაქებში, ისე თქვა. მე მინდა გითხოთ, შედეგები, რასაც თქვენ აწვდით იგივე მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციებს, რამდენად არის სულ თანხვედრაში სხვა ევროპულ ქვეყნებთან ჩატარებული კვლევებისა და თუ გვაქვს რაოდენობრივად, თუ გაქვთ თქვენ შესაძლებლობა, რომ მთელი ქვეყანა, ასე ვთქვათ, მოიცვათ და რესურსი თუ არსებობს ამისა, ასე ვთქვათ, 4 სადგურია მხოლოდ, თუ აპირებთ თქვა დამატებას გაფართოებას გცემს. დედაქალაქში გვაქვს 4 სადგური, ერთი არის ფონური, ანუ ვაშლიჯვარში, დანარჩენი არის ანუ სხვადასხვა ლოკაციებზე, მათ შორის წერეთლის გამზირზე, რომელიც ანუ ასე ვთქვათ, გზასთან საკმაოდ ახლოს არის და გვაჩვენებს აბსოლუტურად ზუსტ მონაცემებს. ეს არის თანამედროვე სტანდარტების ავტომატური სადგური, იაპონური, რომელიც სრულად ევროპული სტანდარტების შესაბამისად გვაწვდის ინფორმაციას და უწყუარი არის მონაცემები, თალსახად შემიძლია გითხრათ, ინდიკატორულ გაზომვებს რაც შეეხება. აქაც თანამედროვე სტანდარტების მიხედვით ვატარებთ გაზომვებს, იგზავნება ბრიტანეთის აკრედიტირებულ ლაბორატორიაში და იქედან მოდის შედეგები კონკრეტული. წელს ვამატებთ ავტომატურ სადგურს ქალაქ რუსთავში, გვაქვს ბათუმში
ჭიათურში, გვაქვს ჭიათურაში, გვაქვს ზესტაფონში, ანუ თუმცა ცალსახად მინდა ვთქვა, რომ ეს ქსელი საკმარისი არ არის, ჩვენ გეგმავთ ასევე ქსელის გაფართობას, მათ შორის გვინდა რომ დედაქალაქშიც დავამატოთ რამოდენიმე ლოკაციაზე ავტომატური სადგური, იმიტომ რომ კიდევ უფრო მეტი და სრულყოფილი მონაცემი მქონდეს, ასევე გვინდა სხვა დიდ ქალაქებში სადგურების დამატება, იმიტომ რომ საკმაოდ ძვირად ღირებული სიამოვნება არის, ესეც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, თუმცა აუცილებელი არის, იმიტომ რომ პირველი რაც გვჭირდება მონიტორინგის შედეგები. ამის გარეშე წარმოუდგენელია, რომ სახელმწიფო სტრუქტურებმა სწორად დაგეგმონ ღონისძიებები იმისათვის, რომ ჰაერი გაუმჯობესდეს. ამიტომ ამ ნაწილშიც მუშაობთ დონორების დახმარების და მე ვიცი ახალი მთავრობის და ახალი პრემიერის მეთაურობით არსებობს თქვა ახალი სტრატეგია. თუ შეგიძლიათ რაიმე თქვა, რა იგეგმება მომავალში? დიახ, ესე იგი მე ჩემთვის როგორც ცნობილი არის და თქვენ დარწმუნებული ვარ, რომ თქვენს გაქვთ ინფორმაცია, რომ პრემიერის მხრიდან დაანონსდა, რომ იქნება ახალი ინიციატივები ჰაერის ხარისხის გაუმჯობესებასთან დაკავშირებით და ეს ინიციატივები ასევე უპასუხებს იმ პრობლემას, რაც დედაქალაქში გვაქვს და არა მხოლოდ დედაქალაქში. ამ ეტაპზე მე კონკრეტული დეტალების, თქვათ, დეტალებს ვერ გეტყვით, ცხადია ეს ასე თქვათ თავრობის ინიციატივის ფარგლებში იქნება დარწმუნებული ვარ, მაგრამ იქნება ის ადეკვატური პასუხი იმ პრობლემისა, რომელიც გვაქვს და კიდევ ერთხელ ვიწყო, რომ 70 ადგილი არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მშვიდად უნდა გავაგზავნოთ ქალაქში ცხოვრება. პირიქით მოსვენების საშუალება არ მქონდეს ამ რეალობიდან გამომდინარე და არაერთი ღონისძიება უნდა დავგეგმოთ. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ნინო თანდილაშვილი, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე სტუმრობდა საქმიან დილაში. მადლობა თათიას და მის სტუმარს ძალიან საინტერესო საუბრისათვის და რა თქმა უნდა ეს არის თემა, რომელსაც აქტიურად ეხმაურება ხშირად ცენტრალური მთავრობა და რა თქმა უნდა დედაქალაქის მერია, შესაბამისი სამინისტროს უწყების ხელმძღვანელების და ასე შემდეგ ჩართულობით ჩვენ მუდმივად გავაახლებთ ამ მიმართულებით ინფორმაციებს და BMG-ს მკითხველს ყოველდღიურად ექნება შესაძლებლობა რომ სიახლეები ამ თემაზეც რა თქმა უნდა წაიკითხოს ჩვენს ვებგვერდზე. საქმიან დილას ამით ვასრულებთ. ხვალდილის 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს ეთერში. იქამდე წინ გელოდებათ ქალების ნარატივის ზუსტად 11-ზე და რა თქმა უნდა საქმის კურსის ეთერი ბექაბაც გადასცენ და დათო ჯალაღონიოსთან ერთად საღამოსაც არ უნდა გამოტოვოთ. პირველზე 22 საათსა და 30 წუთზე საქმის კურსის შემაჯამებელი გამოშვება. ბედნიერ დღეს გისურვებთ და ხვალამდე გემშვიდობით.